დილა მშვიდობის ყველას, წარმატებული დღის დასაწყისი ყველას, ვინც ახლა ტელეპიროზე გვიყურებს და უბრალოდ გვისმენს სკოლაში უმაღლესა თუ სამსახურში წასვლის წინ ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. განსაკუთრებული სამზადისი და ფუსფუსია დარწმუნებული ვარ იმ ოჯახებში, სადაც უკვე პირველ კლასელები სკოლაში წასასვლელად ემზადებიან. 2085 სკოლაში დაიწყება დღეს სწავლა და წარმატება მინდა უსულო ყველა მოსწავლეს, ყველა მასწავლებელს და ასევე ყველა ვაშლის დამრიგებელსაც. ეს ჩემთვის, რომელსაც საბჭოთა ბავშვობა ჰქონდა 1 სექტემბრის საქმიანი დილის მაყურებლებისთვის, განსაკუთრებულად საქმიანი ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად ამ თემას ცხადია კიდევ რამდენჯერმე დაუბრუნდებით. შევეცადეთ მაქსიმალურად ორიგინალურები ყოფილიყავით აქაც. თუმცა იქამდე კიდევ ერთი ამბავი მინდა დავაანონსო, რომელსაც მეც სულ მალე შევუერთდები და ქალების ნარატივის მაყურებელსაც ფაქტობრივად გლობალურ ბიზნეს ფორუმში ჩავთვალოთ. დიახ, ბილტმორში სულ რამდენიმე წუთში დაიწყება საქმიან ქალთა გაერთიანების და ასევე საქართველოს ბანკის ეგიდით საქართველოში პირველი გლობალური ბიზნეს ფორუმი. ველით მე როგორც ამ შემთხვევაში მოდერატორი ფორუმის სამთავრობო და კერძო სექტორის წარმომადგენლებს და დელეგატებს სხვადასხვა ქვეყნებიდან საუბარია დიდი ბრიტანეთი, ყაზახეთი, ინდოეთი, საბერძნეთი, ჩეხეთი, გაერთიანებული საემიროები, თურქეთიდან ძალიან წარმომადგენლობითი იქნება დასწრება და ვიცი რომ ამ ფორუმის მესვეურება ეკამაისურაძემ და მისმა პარტნიორებმა ძალიან ბევრი იზრუნეს, რომ ეს ყველაფერი საინტერესო გამოვიდეს. ქალების ნარატივი უკვე ვახსენე და მივხვდებით თქვენს, რომ ამ ფორუმის ორგანიზატორებმა მიზნად სწორედ საქმიანი ქალების ბიზნესის გაძლიერება დაისახეს. მოკლედ 11 საათამდე ჯერ კიდევ წინ დილა, რომელიც საქმიანად იწყება და დილიდან მოდი შიდა ტურიზმის მონაცემებს შევაჯამებთ. და ეხლა მოგახსენებთ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ შედარებით განახლებული ინფორმაციით წლის მეორე კვარტალში ქვეყნის შიგნით განხორციელებულმა ვიზიტებმა მილიონს გადააჭარბა. მონახულებული ადგილების მიხედვით ყველაზე დიდი წილი ტრადიციულად თბილისზე მოდის, მას წლის მეორე კვარტალში 264,000 ვიზიტორი სტუმრობდა, რაც მთლიანი მოცულობის 25% გახლავთ, ანუ ამ შემთხვევაში მეოთხედი ქვეყანაში შემოსული ვიზიტორებისა დედაქალაქზე მოდიოდა. 122,000-ზე მეტი ვიზიტი განხორციელდა აჭარაში, რაც მთლიანი მოცულობის თითქმის 12%-ია, 208,000-ზე მეტი ვიზიტი განხორციელდა იმერეთში, არც ეს არ არის ცოტა, რაც მთლიანი მოცულობის თითქმის 20%-ია, იმერეთს კახეთი მოხვება, კახეთს მცხეთა-მთიანეთი და რაჭა-ლეჩხუმი. 64,000 და 14,300 ვიზიტორი. შემდეგია სამეგრელო ზემო სვანეთი. თითქმის 68,000 ვიზიტორით, რომელსაც სამცხე-ჯავახეთი და ქვემო ქართლი მოსდევენ და ყველაზე ცოტა ვიზიტი შიდა ქართლში დაფიქსირდა. შიდა ტურიზმის დათვლებით 87,000 ვიზიტორზეა საუბარი. აი წლის მეორე კვარტალში საშუალო თვიურმა ხარჯმა კი 115,8 მილიონი ლარი შეადგინა და ხარჯების ყველაზე დიდი წილის კვებაზე, საყიდებზე და ტრანსპორტზე მოდის. ვიზიტორების უმრავლესობა 48% ვიზიტით კმაყოფილი დარჩა, 33% ძალიან კმაყოფილია, 15% სადაც შუაში გაიჭედა უკმაყოფილებას და კმაყოფილებას შორის, არც კმაყოფილია და არც უკმაყოფილო. ხოლო აი 2,5% კი უკმაყოფილო, ამათი უფრო მესმის, იმიტომ რომ გამოხატეს პოზიცია. ვიზიტორების 48%-ისთვის ვიზიტის მიზანს მეგობრის ნათესავის მონახულება წარმოადგენდა. ნახეთ რა საინტერესო სტატისტიკაა, 12% დაახლოებით ჩამოვიდა მკურნალობისთვის. და არც ეს არ არის ყურადღება არ მისაქცევი, შემდეგი 12,5% ჩამოვიდა შოპინგისთვის. საკმაოდ სერიოზული პერსპექტივები, რომელიც გაშლილი არის რითეილის და ანგრევებთ მედიცინის ან სამედიცინო ტურიზმის მიმართულებით. საქართველოს რეგიონებში ვიზიტის მიზანს დასვენებას და სხვადასხვა რეკრეაციულ ზონებს, ანუ აი მიზანს ვიზიტორების დაახლოებით 10%-ის ჩამოსვლა ემსახურება. შიდა ტურიზმს ვიცი, რომ დიდად ამ სეზონზე არ წყალობდა, ან შეიძლება უფრო წყალობდა კიდეც ანა ლაპიაშვილი. მაგრამ ტურისტის სტატუსს რომ სიამოვნებით ირგებს, ამას გიდასტურებთ. ამ თემას დარწმუნებული ვარ, არ გამოაკლდება თავად ანაც, რომელიც უკვე შემოგვიერთდა. ცხადია და მას ყველა ჩვენს მაყურებელთან ერთად
ბედნიერ და წარმატებულ დილას უსურვებ. დილა მშვიდობის გიორგი, როგორც ყოველთვის მხოლოდ სიმართლე ითქვა. საქართველოს ტურისტულ სანახაობებს წელს მართალია გავწვდი, ყოველ შემთხვევაში მეორე კვარტალში და ამ სტატისტიკაში ალბათ ვერ მოხვდი, მაგრამ ინფორმაციებს ტურიზმთან დაკავშირებით არ მოგაკლებთ. 2020 წლისათვის მსოფლიო ტურისტულ ბაზარზე აზიამ თავისი წილი შესაძლოა 28%-მდე გაზარდოს. ამის შესახებ გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა განაცხადა. ტალებ რიფაიმ გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ასამბლეის 22 სესიაზე აღნიშნა, რომ აზიაში ტურიზმის სწრაფი ტემპით ზრდა არის, რაც მსოფლიოს საშუალო მაჩვენებელს 3-4%-ით აღემატება, იმდენად ჩქარა იზრდება და მიუხედავად ამისა, რეგიონის გლობალურ ბაზარზე კვლავ ისინი 20%-ს იკავებენ ტურიზმის წილში, მაშინ როდესაც ევროპის წილი 50-52%-ია. გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა ასევე აღნიშნა, რომ ტურიზმის შემდგომი განვითარება სამი ძირითადი პრობლემის წინაშე დგას, რაც ამ ფორუმზე დისკუსიის ძირითადი თემებიც იყო. კერძოდ ეს არის მდგრადობის პრობლემა, ტურისტული ინდუსტრიის განვითარება და ადამიანებს მეტი სარგებლის მოტანის შესაძლებლობა ექნება, თუ მას სტაბილური ხასიათი ექნება. მეორე ეს არის ტექნოლოგიური პრობლემები, რადგან ახალი ტექნოლოგიების უფრო ეფექტური გამოყენების აუცილებლობა დგას რეალობის წინაშე, რაც უპირველესად ტრადიციულ ტურიზმს უნდა მოერგოს და ასევე რიფაი ამბობს, რომ მნიშვნელოვანი საკითხია უსაფრთხოება, ალბათ გახსოვთ ყველას, თუნდაც ამ ზაფხულის ტრაგედიული მოვლენები ბარსელონაში განვითარებულ ტერორისტულ აქტთან დაკავშირებით, რომელზეც ჯერ კიდევ კვირის დასაწყისში მათ შორის ბარსელონა ტურიზმის ხელმძღვანელი საუბრობდა. მაგრამ ამ მიმართულებებზე ჩამოყალიბებული პოზიცია როგორც ევროპას, ისე აზიას, რომ ტურიზმის შეჩერება შეუძლებელია ტერორისტების მიმართ შიშით, ასე რომ ამ ყველაფერს შეგვიძლია რომ გარკვეული ვთქვათ ღონისძიებები დაუპირისპიროთ და უბრალოდ გავაგრძელოთ მოგზაურობა. ტალებ რიფაის თემაზე არ შემიძლია არ შეგეხიდო, მე მოხარული ვარ რომ გუშინდელიდან მოყოლებული გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ხელმძღვანელად ზურაბ პოლოლიკაშვილს მოგეხსენიებ, თუმცა ღირს აღნიშნოთ, რომ გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივნის ტალებ რიფაის ჩართულობა და მხარდაჭერა, რომ საქართველოს წარმომადგენელი და კონკრეტულად ზურაბ პოლოლიკაშვილი არჩეულიყო ამ პოზიციაზე, რაც მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა არის ძალიან დიდი. ის გამორჩეული, ტალებ რიფაი გამორჩეული ფიგურა არის და გამორჩეული ავტორიტეტია მსოფლიო ტურიზმის ინდუსტრიაში და საქართველოს სახელით კიდევ ერთხელ მადლობა მას. მე ამიტომ გადავწყვიტე, რომ შეგხიდებოდი ამ თემაში, თორე ცხადია ტურიზმის თემას ვაგრძელებ. იგივე გაეროს ტურიზმის ორგანიზაციამ გამოაქვეყნა ტურისტების რაოდენობა მსოფლიოში 2030 წლისთვის, ანა არც მეტი არც ნაკლები 1.8 მილიარდს გადააჭარბებს. სხვათა შორის მათივე მონაცემებით ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად ზარდი ტურისტული ბაზარი ჩინეთია და აღნიშნული სექტორის განვითარებაში მნიშვნელოვან როლს შეასრულებს სწორედ ამ ბაზრის ზრდა. 7 მილიონიანი მაჩვენებლით საქართველოს წილი მინიმალური იქნება, მაგრამ საქართველოში ტურიზმის პერსპექტივებს დღევანდელ ეთერში კიდევ მინდა მიუბრუნდე და საერთოდ მომდევნო 2.5 საათის განმავლობაში ძალიან საინტერესო ამბები გელით, არც სპიკერებს ვუჩივით იდეაში, კარგად დაიგეგმა ეს ყველაფერი და მოდი ერთად ვნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის ანონსი. მედია საქართველოს 15 სექტემბრის დილა საქმიანია იმერეთის ვიცე-გუბერნატორთან იოსებ ხახალიაშვილთან, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარესთან სულხან ღლონდთან, ოზურგეთი გარვნეთის დირექტორის თანაშემწე მინდია გურგენიძესთან და ლევან დადიანთან, ოქსფამი საქართველოს სოფლის მეურნეობისა და სასურსათო უსაფრთხოების პროგრამის მენეჯერთან ერთად. სტუდიაში გსტუმრობს გიორგი ჭილაია, ნებულას გენერალური დირექტორიც. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. მეტი ტურისტი და მეტი ინვესტიცია გჭირდება. ზარას ფაბრიკის მშენებლობის ამბებს და საინვესტიციო მოცულობას ცოტა მოგვიანებით მოვიკითხავთ. მიაგნო ეკაბაშარულმა შესაბამის რესპონდენტს როგორც იქნა. აქამდე კიდევ ერთი შესაძლო პროექტის შესახებ კი მე მგონი უკვე იმერეთის ვიცე-გუბერნატორი იოსებ ხახალიაშვილი შემოგვიერთდება სატელეფონო ჩარხვით პირდაპირ ეთერში და მის ადრიანად შეწუხების მიზეზსაც გეტყვით. შვეიცარიული შოკოლადის მწარმოებელი კომპანიის
საქართველოსი დაინტერესებაზე ვსაუბრობთ. სულ რამდენიმე საათის წინ გახდა ეს ჩვენთვის ცნობილი. არ ვიცი, ვინც ხართ ამ თემაში კარგად ჩახედულები, იცით რომ კამილ ბლოკ არის კამილ ბლოკს არის ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული ბრენდი მსოფლიო და ევროპულ ბაზარზეც ცხადია, რომელსაც წარმოებაში ქართული თხილის გამოყენება სურს. და ამ მიზნით ქვეყანაში საკუთარი თხილის პლანტაციების გაშენებასაც განიხილავს. მე როგორც ვფლობ ინფორმაციას ამ თემაზე, იმერეთის გუბერნატორთანაც შეხვედრა უკვე შედგა, ხო და ხიზლობს დილიდან ბატონი სოსო ხახალეიშვილი, რომელიც შემოგვიერთდა უკვე და მივესალმები მას. დილა მშვიდობისა ბატონო სოსო. დილა მშვიდობის გიორგი. მოგესალმებით. გმადლობ თქვენი დროისთვის. რა ეტაპზეა ამ დროისთვის შეხვედრის შემდეგ შვეიცარიულ კომპანიასთან მოლაპარაკება და ჯამში გამომდინარე იქიდან ბატონო სოსო რომ პირველად საუბრობ, რაზე შედგა საუბარი თქვენს გივი ჭიჭინაძეს და შვეიცარიულ მხარეს შორის? მოგესალმებით გიორგი კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა თქვენი დაინტერესებისათვის. გმადლობ თქვენ. თქვენი გადაცემის მაყურებელს პირველ რიგში ასევე მინდა შეუერთდეთ თქვენს მილოცვას და ყველა პირველ კლასის მიულოცვა და ყველა მოსწავლეს სასწავლებლის დაწყება. დიახ, თქვენ მართალი ბრძანეთ, მე უბრალოდ დავიწყებ წინასწრიდან, როდესაც ჩვენ შვეიცარიის კონფედერაციაში ვიმყოფებოდით ბატონ გივი ჭიჭინაძესთან ერთად და სწორედ მაშინ შედგა შეხვედრები სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან, მათ შორის სოფლის მეურნეობის წარმომადგენლებთან და ჩვენ ვისაუბრეთ იმ თემების და იმ სფეროების შესახებ, რომელიც შეიძლება განხორციელებული ყოფილიყო იმერეთში. რამდენადაც კარგად მოგეხსენებათ, რომ იმერეთის სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი წამყვანი დარგი არის და სწორედ შვეიცარიის კონფედერაციაში ჩვენი ხელშეწყობით და მეშვეობით განხორციელდა გუშინდელი ვიზიტი. ეს არის ალო. დიახ, ბრძანეთ ბატონ სოსო გისმენთ. ეს არის როგორც თქვენ აღნიშნეთ ცნობილი კომპანია კამილ ბლოკი, რომელიც 80 წლის წინ დაარსდა შვეიცარიაში და აწარმოებს ცნობილ შოკოლადს რაგოზას. რომელშიც შვეიცარიულ შოკოლადში არის მოთავსებული ხილი. ერთ-ერთი აღიარებული შვეიცარიული და ევროპული ბრენდია, ამაზე ვყალიბდებით ყველა და უკვე დაინტერესება ძალიან მნიშვნელოვანია და მათი ვიზიტი ბატონო სოსო გისმენთ. და სწორედ მათ გაუჩნდათ იდეა, რომ მოესინჯათ ამ შვეიცარიულ შოკოლადში ქართული თხილი, მაგრამ თავარი მიდგომა, რომელსაც ჩამოვიდნენ შვეიცარიელი ბიზნესმენები, არის ის, რომ მათ არ უნდათ მხოლოდ თხილის პლანტაციის გაშენება საქართველოში. ანუ სხვა პროექტებზეც არის საუბარი, ბატონო სოსო? ისინი ჩამოვიდნენ უფრო კომპლექსური მიდგომით, ანუ მათ უნდათ სრულიად ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით საქართველოში პირველ რიგში განავითარონ სანერგე მეურნეობა, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე გააკეთონ თავიანთი პლანტაცია და ამავდროულად განახორციელონ ვთქვათ, გადამზადება იმ ადამიანების, რომლებიც თხილის ბიზნესში არიან დაკავებული. ანუ სასწავლო პროგრამითაც აქვს სურვილი შემოვიდნენ, რამე თუ აქვს სურვილი, რომ თავიანთ მიერ შექმნილი ეს ახალი ტექნოლოგია, რომელიც აბსოლუტურად სულ სხვა ესე რომ ვთქვათ, თხილის ენერგიის წარმოებაზე არის დაფუძნებული. ეს არ იქნება ბუჩქოვანი ენერგია. ეს იქნება ჩვეულებრივი თხილის ხე, რომელიც ყნობის შედეგად მიიღება და სწორედ აი ამ ახალ ტექნოლოგიაზე რაგოზას წარმომადგენლებთან ერთად ჩამოსული იყვნენ. რაგოზას წარმომადგენლებიც იყვნენ ბატონო სოსო გუშინ? დიახ, გუშინ ჩვენთან შეხვედრაზე ბატონი გივი სამწუხაროდ არ ბრძანდებოდა, ბატონი გივი ჩინეთში არის სამუშაო მივლინებით. მე შევხვდი უშუალოდ ამ წარმომადგენლებს ჩამოსული იყვნენ რაგოზას წარმომადგენელი სავაჭრო საკითხებში და მასთან ერთად ჩამოსული იყო ორი ექსპერტი, რომლებიც წარმოადგენენ შვეიცარიის სოფლის მეურნეობის კოლექტივ ინსტიტუტს და ასევე გახდათ სტუმრად ჩვენი კარგი მეგობარი და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო შვეიცარიის კონფედერაციაში საქართველოს საელჩოს ყველა თანამშრომელს იმ აქტიური მუშაობისათვის, რომელსაც ისინი ახორციელებენ, ბატონი ილია მარჯანიძე, რომლის მეშვეობითაც მოხდა დაკავშირება აი ამ შვეიცარიელ კომპანიასთან და როგორც გითხარით, ესე იგი საუბარია რაგოზას მიერ სწორედ შექმნილ ამ ახალ ტექნოლოგიას გამოყენებაზე. ბატონო გუშინ მეთხილეები, სხვათა შორის, ოღონდ შუა დღის ეთერში საქმის კურსის გამოშვებაში მყავდნენ, როგორც სოფლის მეურნეობის წარმომადგენლები, ასევე ბიზნეს გაერთიანებების მწარმოებელთა და გადამამუშავებელთა კავშირი და რა ნაწილიებმის, ვიდრე ანა ლაპიაშვილის შემოგვიერთება კითხვით, ერთ-ერთ მთავარ პრობლემად და
აი ამიტომ ეხლა ვარ ძალიან იმედიანად შვეიცარიელ ინვესტიციასთან დაკავშირებით და გეტყვით მიზეზს. ერთ-ერთი მთავარ პრობლემად, რის გამოც მათ მიღმა ფაროსანა, აზიური ფაროსანას შემოსევისა დაასახელეს ქართული თხილის პრობლემა, არის რომ ქართული თხილის პლანტაციები ძირითადად სამეგრელოში გაშენდა ეგრეთ წოდებული ჩაის პლანტაციების ტერიტორიაზე, რამაც თავისთავად დროში ნიადაგიდან გამომდინარე, სიმჟავიანობიდან და სხვადასხვა პრობლემებიდან გამომდინარე, რომელსაც მე უკვე სხვადასხვა პრობლემები შეუქმნა პრობლემა თხილს. ანუ აქ საუბარია, რომ შვეიცარიელები ფაქტიურად დაიწყებენ ახალი ტერიტორიიდან და დაიწყებენ თავისი ეგრეთ წოდებული მომავალი გუნდის თანამშრომლების მათ შორის დატრეინინგებასაც. სწორად გაგიგეთ, ხომ? დიახ, საუბარი აბსოლუტურად ჩაის უბრალოდ თხილის პლანტაციის ახლებურ მოთხოვნაზე. დიახ. სამწუხაროდ არ აქვს საშუალება რომ მე გიჩვენოთ აი ეს რაც ინფორმაცია მათ პრეზენტაცია დაგვიტოვეს. ეს არის აბსოლუტურად სხვანაირი მოწყობილი ბაღი. ჩავთვალოთ რომ დაახლოებით ისეთივე როგორიც არის მაგალითად ვაშლის ბაღი. სწორედ იგივე უფრო მეტი დაშორებებით, უფრო მეტად ასე რომ ვთქვათ მოწყობილი თავისი ბადეებით და თხილს საერთოდ არ აქვს შეხება მიწასთან. ეს თხილი თავისთვის ცვივა სიმწიფის პერიოდში და გროვდება იმ ბადეებზე, რომელიც არის მოწყობილი ამ ენერგიებს შორის და აბსოლუტურად სხვანაირი წარმოდგენა შეგექნებათ. ბატონ სოსო, იმედი მაქვს რომ ამასალებს ელექტრონული პოსტით მოგვაწვით და BMG-ს მკითხველი აუცილებლად ნახავს დაინტერესებული ადამიანები, დარწმუნებული ვარ რომ მას მიაგნებენ. თუმცა მე მინდა კითხოთ სწორედ იმ ბაღთან და ამ ახალ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, იმ ფონზე, როდესაც განსაკუთრებით აქტიური და აქტუალური არის სასოფლო-სამეურნეო მიწების არ გასხვისებასთან დაკავშირებით ცენტრალური ხელისუფლებიდან განცხადებები. თქვენ თუ გქონდათ მოლაპარაკებებისას ამ საკითხთან დაკავშირებით რაიმე სახით შეხება, თუ იყო ცენტრალურ მთავრობასთან მათ შორის რაიმე კონსულტაცია, იქნება თუ არა და შეიძლება თუ არა შვეიცარიული კომპანია გახდეს სწორედ ის გამონაკლისი, რომელზეც ეკონომიკის მინისტრი საუბრობდა, როდესაც ამბობდა, რომ ინვესტიციების შემთხვევაში მათ შორის შესაძლებელი არის უცხოელებთან თანამშრომლობა, თუნდაც ქართულ მიწასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენი სტუმრები ინფორმირებული იყვნენ და არიან იმ სიტუაციის შესახებ, რომელიც არის შექმნილი ქვეყანაში მიწასთან დაკავშირებით. სწორედ ამ საკითხების რეგულირებასთან დაკავშირებით ისინი დღეს ხდებიან სოფლის მეურნეობის სამინისტროში, მათ აქვს დიდი შეხვედრა, სადაც განხილული იქნება სხვადასხვა საკითხები და მათ შორის მისი საკითხი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და რა თქმა უნდა, ის განცხადება, რომელიც ხელისუფლებამ გააკეთა რამოდენიმე დღის უკან, სწორედ ეხება ასეთ გამონაკლისებს და ასეთ თემებს, როდესაც ინვესტორი თანამედროვე ტექნოლოგიით, თანამედროვე მიძღვნებით აპირებს სწორედ ახალი ასე რომ ვთქვათ მიძღვნების გაკეთებას ქვეყანაში და სწორედ ასეთ შემთხვევაში შეიძლება განხილული იყოს, რომ ერთ-ერთი გამონაკლისი იმისათვის, რომ ინვესტორს შეეწყოს ხელი მომავალი საქმიანობის. მე წარმატებას გისურვებთ თქვენც და მათაც უკვე საქართველოში და ქართველებთან თანამშრომლობის ნაწილში, იმიტომ რომ ნამდვილად საინტერესო ინვესტიცია უნდა იყოს, თუმცა თქვენ რამდენად გქონდათ ამაზე ხელისუფლებასთან საუბარი? პირადად თქვენ იყო წინასწარ კონსულტაციები გავლილი? არა, ჩვენ არ გქონია საუბარი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის დღის განრიგი, რომელიც შექმნილი და მომზადებული არის შვეიცარიელი ინვესტორებისათვის, შეიცავდა სწორედ შეხვედრას სოფლის მეურნეობის სამინისტროში, ამიტომ იქ უფრო კომპეტენტურად და უფრო დეტალურად იქნებოდა, რა თქმა უნდა, განხილული და მიწოდებული მისთვის ინფორმაცია. ჩვენ უბრალოდ საუბრისას აღნიშნეთ და უთხარით მათ, რომ საქართველოში კანონმდებლობის დღევანდელ დღეს პირისაკით უცხოელი ინვესტორების მიწის მიყიდვა არ ხდება, მაგრამ ჩვენთვის ეს რა თქმა უნდა ცნობილია, მაგრამ ჩვენ ვიტოვებთ იმედს, რომ ხელისუფლებასა და მთავრობასთან მოლაპარაკების გზით სწორედ ის გამონაკლისები, რაზეც არის საუბარი, ამ შემთხვევაში იქნება მიღებული და გამოყენებული. მადლობა, ბატონ სოსო, მე ვიტოვებ იმედს, რომ ჩვენ კომპეტენციებზე დანარჩენი სწორედ დღევანდელი დღის შეხვედრაზე, რომელიც კიდევ ერთხელ აღნიშნავ გაიმართება სოფლის მეურნეობის სამინისტროში მინისტრის მოადგილესთან ბატონ გელასთან, ახლა საუბარი უკვე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი გელა ხანიშვილი დეტალურად აუხსნის ინვესტორებს ყველაფერს. კამილ ბლოქსის შემოსვლა დიდი ამბავია, ძალიან დიდია კამილ ბლოკი და აურიცი ხა ფეროროს ამბის მერე კარგახანია ამ მიმართულებით ეს სერიოზულად სიხარული საფუძველი არ მოხდა. შევთანხმდეთ ეს რაღაცაზე ბატონ სოსო, რომ ბატონი გივი ჭიჭინაძის ჩინეთში ვიზიტის შემდეგ
ცალკე შეხვედრა მოვაწყოთ ზოგადად იმერეთში მიმდინარე ინვესტიციებთან და განსახორციელებელ გეგმებთან დაკავშირებით. თქვენს ბატონი გივი ჭიჭინაძე, რომელიც დაესწრებოდა ამ ეტერს, ჩვენ არ შემოვიფარგლებოდით მხოლოდ სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ჩვენ ნახეთ 3-4 დღის წინანდელი ინფორმაცია, რომელიც ექსკლუზიურად ჩვენმა ბიზნეს მედიამ გააშუქა ტელეპიროზე. საუბარია თემურ ჭყონიას მორიგ ინვესტიციაზე, სადაც 100-ზე მეტ ნომრიანი სასტუმრო შენდება ქუთაისში და ვიცი კიდევ სხვა პროექტები, რომელიც ხორციელდება და სასაუბრო ამ თემაზე. ცხადია იმ პრეზენტაციის დართვით, რომელიც კამილ ბლოკის ინვესტიციას და შემოთავაზებას ახლავს თან. წარმატებები ბატონ სუსო. აგზადებოდით წარმატებულ დღეს გისურვებთ. ასევე. მადლობა, ეს იყო ქუთაისის უკაცრავად იმერეთის ვიცე-გუბერნატორი იოსებ ხახალეიშვილი. მადლობა მას მისი დროისთვის. წარმატებას უსურვებ შვეიცარულ კომპანიას და ასევე ჩინურ e-hang innovation technologies-საც განსაკუთრებით საქართველოში, რომელიც ასევე გეგმავს, რომ საქართველოში გახსნა საწარმო. იმ ინფორმაციით, რაც ჩვენ გვაქვს, საუბარია, რომ კომპანიის წარმომადგენლებმა გეგმებზე საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელთან შეხვედრაზე ისაუბრეს. e-hang innovation technologies საქართველოში მაღალტექნოლოგიური და ინოვაციური პროდუქციის წარმოების და ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით მრავალმილიონიან ბაზარზე გასვლის სურვილი აქვს. თავად e-hangs, რაც შეეხება, ეს არის ინტელექტუალური აერომობილების წამყვანი ტექნოლოგიური კომპანია, რომლის სათავო ოფისი ჩინეთში, გვანჯოუში მდებარეობს, აქვს ფილიალები კალიფორნიაში, დიუსელდორფში, პეკინსა და შანხაიში. კომპანიას შექმნილი აქვს დრონი და ინოვაციური პროდუქტი e-hang X-84, მსოფლიოში პირველი უსაფრთხო ინტელექტუალური და ეკოლოგიურად სუფთა საჰაერო ავტომობილი. მოკლედ კიდევ ბევრ ასეთ ამბავს გაგიზიარებთ და თან სიამოვნებით. მთავარია რომ ასეთი ამბავი და ასეთი ამბები ბევრი იყოს. პროფკავშირების ძველი ახალი თავმჯდომარე ხმაურიანი წინასაარჩევნო პროცესის ფინალს კენჭისყრამდე რამდენიმე წუთით ადრე კანდიდატი გამოაკლდა. ბორჯომთან სამკურნალო აბაზანებისთვის სადგერის მიწისქვეშა საბადოდან წყლის მოპოვება გასვლის და მყიდველი სასტუმრო Crown Plaza-ს მფლობელი პარკ ჰოტელია. გაერთიანებული ერების ვაჭრობისა და განვითარების ორგანიზაცია საქართველოს კონკურენციის სააგენტოს როლისა და დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდას ურჩევს. და ეს არ არის ყველაფერი. ცხადია მაყურებელმა უკვე იცის თუ არ იცის ვადასტურებ რომ ირაკლი პეტრიაშვილი კვლავ არის არჩეული საქართველოს გაერთიანებული პროფკავშირების თავმჯდომარედ. მას წარმატებებს უსურვებ და დარწმუნებული ვარ იგი მას ხშირად მოუწევს ბიზნეს მედიის საქმიან გადაცემებში სტუმრობა და საქმიანი საუბრები, როგორც ეს აქამდე ხდებოდა. ეხლა კი ჯერი ბიზნეს ამბებზეა, რომელსაც ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ბიზნესი ახლებს არჩევნების შედეგებით ვიწყებთ. საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების თავმჯდომარე მე-4 და 4 წლის ვადით ირაკლი პეტრიაშვილი გახდა. ყრილობის დამწრე 203 დელეგატიდან მას მხარი 139-მა დაუჭირა, ხოლო ამირან ზენაიშვილს 62 ხმა ერგო, ორი ბიულეტენი კი ბათილად იყო ჩათვლილი. რაც შეეხება არჩევნებში მონაწილე კიდევ ერთ კანდიდატს, რომლის გარშემოც მთელი წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში ხმაურიანი განცხადებები არ წყდებოდა, ეს დავით ოქიტაშვილია. მან კენჭისყრამდე რამდენიმე წუთით ადრე მიიღო გადაწყვეტილება და არჩევნებიდან საკუთარი კანდიდატურა მოხსნა. პროფკავშირების 213 დელეგატიდან ყრილობას 204 წევრი ესწრებოდა, მათგან მხოლოდ ერთმა არ მიიღო მონაწილეობა ფარულ კენჭისყრაში. თქვენ ეს ტესტი ჩააბარეთ როგორც საზოგადოებას, ისე მსოფლიოს. ის დროშაც, ის ჰიმნიც, ის სიტყვებიც, რაც იმ ჰიმნშია, არის ჩვენი დაწერილი. მადლობა იმისთვის, რომ თქვენს ნაშრომს გაურთხილდით. და მეც თქვენი ნაშრომის შედეგი ვარ. ჩვენ ერთად მოვდივართ. ეს ზეიმი არის დროებითი. მე თავში ვთქვი დილას გავაკეთე განცხადება, რომ ამ ფარში მონაწილეობას არ მივიღებ, იმიტომ რომ ჩემთვის თვითმიზანი გამხდარიყავი პროფკავშირის თავმჯდომარე არ იყო. ჩემი თვითმიზანი იყო, რომ საზოგადოებას გაეგო ვინ არის პეტრიაშვილი.
აქედან გამომდინარე მე ვაბრძელებ ბრძოლას. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ საჯარო სხდომაზე თელასის სალიცენზიო პირობების დარღვევის გამო 5,000 ლარი სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლო დააჯარიმა. სამეგის ინფორმაციით დაჯარიმების საფუძველი თელასის მიერ კომერციულ მომხმარებლებთან გაფორმებული ელექტროენერგიის ნასყიდობის ხელშეკრულებები გახდა, რომელიც არ შეესაბამებოდა საქართველოს კანონმდებლობას და სამეგის მიერ დადგენილ მოთხოვნებს. თელას დაევალა, რომ 2 თვის ვადაში უზრუნველყოს გაფორმებული ელექტროენერგიის ნასყიდობის ხელშეკრულებები კომისიის მიერ დადგენილ მოთხოვნებთან შესაბამისობაში მოყვანა. ეგრეთ წოდებული საუკუნის კონტრაქტის გაგრძელებით, რაც აზერჩიგარ გიუნეშლის საბადოს დამუშავების გაგრძელებას გულისხმობს, აზერბაიჯანი ბონუსის სახით 3,6 მილიარდ დოლარს მიიღებს. ეს ილჰამ ალიევის სიტყვებია. BIP-ის თაოსნობით მოქმედ კონსორციუმთან მოპოვება განაწილების შეთანხმება 25 წლით 2050 წლამდე გაგრძელდება. ასევე მოხდა სოკარის წილის 11,75%-დან 25%-მდე გაზრდაც. ალიევის განცხადებით, საბადოს მარაგები 500 მილიონ ტონაში შეადგენს. პროექტის მონაწილეები კი ბრიტანული კომპანია BP, აზერბაიჯანული სახელმწიფო კომპანია სოკარი, ამერიკული კომპანია Chevron, ExxonMobil, Devon Energy და ამერადა ჰესი, იაპონური Index Corp და Aitochu Oil არიან, ასევე ნორვეგიული Statoil და თურქული TAO. სწორედ ამ კონტრაქტის ფარგლებში განახორციელა საქართველო-აზერბაიჯანის დამაკავშირებელი 2 საექსპორტო ნავთობსადენის პროექტი, ბაქო-სუფსის და ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის პროექტები. ცენტრპოინტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის განცხადებით სამშენებლო კომპანია ცენტრპოინტის გაყიდვის საქმეზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს, თუმცა რომელი კომპანიებია შესყიდვით დაინტერესებული ამ ეტაპზე გუკარჩეულიშვილი არ ამბობს. მისივე განცხადებით, ვინც ცენტრპოინტს შეისყიდის, ყველა ვალდებულებას ის აიღებს და მყარ გარანტიებს დაზარალებულებს ის მისცემს. რაც შეეხება გავრცელებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ ცენტრპოინტის შესყიდვით რამდენიმე კომპანიის გარდა ასევე დაინტერესებული არის კომპანია M-კვადრატი, ამასთან დაკავშირებით M კვადრატში ინფორმაციას არ ადასტურებენ. გაერთიანებული ერების ვაჭრობისა და განვითარების ორგანიზაცია საქართველოს კონკურენციის სააგენტოს როლის და დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდას ურჩევს. ამ საკითხზე პარლამენტის დარგობრივი და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტებში ისაუბრეს. შეხვედრაზე კონკურენციის პოლიტიკის წარმართვისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის საკითხზე იყო მსჯელობა. რომან კაკულია დაეთანხმა ექსპერტების მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ კონკურენციის სააგენტოს როლი და მისი დამოუკიდებლობა უნდა გაიზარდოს და ისეთივე ხარისხში უნდა იყოს, როგორც მაგალითად მარეგულირებელი კომისიების შემთხვევაშია. შეერთებული შტატები კი საქართველოს დამატებით დაახლოებით 20 მილიონ ამერიკულ დოლარს გამოუყოფს ამ საგრანტო შეთანხმებაში შესული შესაბამისი ცვლილებები საქართველოს პირველმა ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილმა და შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მისიის დირექტორმა შეხვედრაზე ფინანსთა სამინისტროში განიხილეს. დიმიტრი ქუმსიშვილის განმარტებით ის დაეხმარება როგორც საქართველოს 1992 წლიდან უშუალოდ USAID-ის გავლით $1.5 მილიარდ დოლარზე მეტი, ხოლო შტატებიდან 4 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი. ქუმსიშვილისთვის ასევე ცნობილი გახდა, რომ ეს დახმარებები გაგრძელდება მომავალშიც. თველი 2017 პროცესში კახეთის რეგიონის მევენახეობის მიერ ღვინის კომპანიებში ყურძნის რეალიზაციის შედეგად მიღებულმა შემოსავალმა 32.2 მილიონი ლარი შეადგინა. ამ დროის მონაცემებით კახეთის რეგიონში გადამუშავებულია 29,700 ტონა ყურძენი, მთლიანი გადამუშავებული ყურძნიდან 12,000 ტონა რქაწითელია, 14,800 ტონა საფერავი, ასევე 1000 ტონა კახური მწვანე, დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით ყურძნის დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელმა 4,200 ტონას გადააჭარბა. ბორჯომთან სამკურნალო აბაზანებისათვის სადგერის მიწისქვეშა საბადოდან წყლის მოპოვებას სასტუმრო ქროუნ პლაზას მფლობელი პარკ ჰოტელი განახორციელებს. კომპანიამ სუბთერმულ მინერალური წყლის მოპოვების ლიცენზია პირდაპირ წესით მთავრობის განკარგულებით მოიპოვა. ლიცენზიის ვადა კი 2051 წლის 30 დეკემბრამდე 25,000 ლარი დაჯდა. კომპანია ვალდებულია, რომ 2 წლის ვადაში უზრუნველყოფს 10 ჭაბურღილის წყლის მარაგის გამოთვლა და შესაბამის ორგანოში დასამტკიცებლად
წარდგენა მოსაპოვებელი სასარგებლო წიაღისეულის გაზრდილ ოდენობაზე დამატებითი თანხის გადახდა და შემდგომ საბადოს მარაგის მთლიანი რესურსის ათვისება. სიცოცხლის ხემ კასპში სოციალური საწარმოს გახსნასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი. წნელისგან ავეჯის და სხვადასხვა ინვენტარის დაამზადებელი სპეციალიზირებული საწარმო პირველია ქვეყანაში. კასპის შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირთა კავშირის პროექტმა ფონდის 15,000 ლარის დაფინანსება გასულ წელს მოიპოვა. 3 თვის განმავლობაში 7 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი პრაქტიკული აქტიულობის საფუძველზე წნელზე მუშაობის ხელობას ეუფლებოდა და წნელის გამოხარშვას, გაფსქმას, დამუშავებას და მისგან კალათების, ჭაღების თუ თასების ნაკეთობების დამზადებას აპირებს. დასაქმებასთან ერთად მათ ასევე ექნებათ შესაძლებლობა, რომ აქტიურად ჩაერთონ სხვადასხვა პროცესებში სოციალური საწარმოს სახით უკვე არის სწორედ მათთვის განკუთვნილი ადაპტირებული შეკრების ადგილიც მომზადებული, რომელიც სოციალიზაციის და საქმიანობის სივრცე იქნება. Hualingis aviakompania MyWay Airlines კი თვითმფრინავების რეგისტრირებას ასრულებს და სერტიფიცირების დასრულების ვადამ ჯერ უცნობი რჩება. ჩინური ინვესტიციით ადგილობრივი ავიაკომპანიის საქმიანობის დაწყება მოძველებულმა ფლოტმა შეაფერხა. ავიაპარკის განახლებაზე კომპანია მიზრუნა და 2 ბოინგით გეგმავს ის ოპერირების დაწყებას. MyWay Airlines კონტროლის რამდენიმე ეტაპი აქვს გასწავლელი, მათ შორის სახიფათო ტვირთებისათვის ინფრასტრუქტურის შესაბამისობაზე, რაზეც შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენის საფუძველზე დასტური საზედამხედველო ორგანოს სპეცდეპარტამენტმა უნდა გასცეს. ამ დროისთვის საქართველოს ბაზარზე 52 ავიაკომპანია, უმეტესობას კი სახიფათო ტვირთების გადაზიდვის უფლება აქვს. ევროკავშირმა რუსეთის მოქალაქეების და რუსული კომპანიების წინააღმდეგ მოქმედი ინდივიდუალური სანქციები ნახევარი წლით გაახანგრძლივა. ევროკავშირის საბჭოს განცხადებაში ამასთან დაკავშირებით ინფორმაციაა გავრცელებული. 2017 წლის 14 სექტემბერს ევროკავშირის საბჭომ 6 თვით გაახანგრძლივა შეზღუდვითი ზომები, რომლებიც უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის და დამოუკიდებლობის წინააღმდეგ მიმართული ქმედებებით არის გამოწვეული, ნათქვამია დოკუმენტში. ევროკავშირის საბჭოში აცხადებენ, რომ სანქციები 159 ადამიანს და 38 კომპანიას ეხება. და ბოლოს შეერთებული შტატების ენერგეტიკის ინფორმაციის ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებულ ცნობას გაგაცნობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყნის ნავთობის მარაგი ისევ იზრდება, ნავთობზე ფასის შემცირება მოყვა ამ განცხადებას. ამერიკული ნედლი ნავთობის ფასი ბარელზე 39 ცენტით $48 და 63 ცენტამდე შემცირდა, ბრენდის მარკის ფასმა კი 11 ცენტით იკლო და $54 და 38 ცენტი ღირს. აი ასეთი იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი და ახლა დრო არის რომ გავიგოთ რამდენი არის მათ შორის ლარში 1 ბარელი ნავთობი. გადავხედოთ ვალუტის კურსს. ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარებულია 2 ლარს და 46 თეთრს მიაღწია 1 დოლარის ფასმა. ცვლილება 17 მიასედია, მაგრამ გამყარება ფაქტია. გაუფასურდა ევრო და მის შესაძენად 2 ლარი და 92 თეთრი დაგჭირდება, ცვლილებამ 1.5-ზე შეადგინა. თურქული ლირა 71 თეთრი ღირს, ფუნტ სტერლინგის საყიდლად კი 3 ლარი და 25 თეთრი დაგჭირდებათ. და სანამ საერთაშორისო ვალუტების მიმოხილვით შოთა შემოგვიერთება, ბრიტანული ფუნტის განახლებულ დიზაინსაც გაჩვენებთ. ინგლისის ბანკმა ინგლისელი მწერლის ჯეინ ოსტინის გამოსახულებით 10 ფუნტის ახალი კუპიურა წარმოადგინა. აღნიშნული ინფორმაცია ბანკის ოფიციალურ ვებგვერდზეა განთავსებული. ბანკნოტის წინამხარეს სტადია დედოფალი ელისაბედ მეორეა. კუპიურაზე მწერლის პორტრეტის გვერდით მისი რომანიდან ამოღებული ციტატაა ამოტვიფრული, სადაც წერია წიგნის კითხვაზე სასიამოვნო საქმე, სიმართლე გითხრათ არ ვიცი რა არის. ინფორმაცია ამის შესახებ, რომ 10 ფუტიანი ახალ კუპიურაზე ჯეინ ოსტინი იქნებოდა გამოსახული, ჯერ კიდევ მიმდინარე წლის აპრილში გახდა ცნობილი. სოჭერზე ახალი 10 ფუტიანი პლასტიკური იქნება, რაც მას უფრო სუფთას გამძლეს და მდგრადს გახდის. ასევე მასზე სპეციალური ელემენტები იქნება დართული, რომელიც უსინათლოებს და ეხმარება მის მოხმარებაში, აღნიშნეს ინგლისის ბანკში.
ესეთი ამბავია, გადავიდეთ ამინდის პროგნოზზე, რომელსაც ანა წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით და მათ ვინც დღეს სკოლაში მიდის და არა მხოლოდ სკოლაში, ვფიქრობ დააინტერესებთ, როგორ უნდა გამოეწყონ იმისათვის, რომ პირველმა დღემ ყოველგვარი დისკომფორტის გარეშე ჩაიაროს. როგორც ვიცით, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, მაგრამ უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების მცირე ქარი. სოხუმში 32 გრადუსი იქნება, ბათუმში 31, ქობულეთში 30 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში კი 38 გრადუსია მოსალოდნელი დღეს 15 სექტემბერს. ზუგდიდში 37 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 35, ონში 33, გორში 35 და ცხინვალში 34 გრადუსი დაფიქსირდება. ასე 34 გრადუსი იქნება მარნეულში, ისევე როგორც რუსთავში და ახალციხეშიც კიდევ უფრო მეტი 35 გრადუსია მოსალოდნელი, მათ შორის ბორჯომშიც 35 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიაში შედარებით გრილა 28 გრადუსია ნავარაუდევი, ახალქალაქში 27 გრადუსი და 21 გრადუსი სტეფანწმინდაში. თელავში დღეს 31 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, რაც შეეხება დედაქალაქს. დრო გამოშვებით ველოდებით ღრუბლიანობის მატებას, თუმცა უნალექოდ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და მაქსიმალურ ტემპერატურას 33 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები. მადლობა ანას. სულ მალე შემოუერთდება წამყვანების ძირითად ლოკაციას, დაანონსებულად, როგორც გითხარით, ქალთა საერთაშორისო ბიზნეს ფორუმთან დაკავშირებით მე უნდა დაგტოვოთ. იწევს იქ მოდერაცია 11 საათზე შევხვდებით გვანცალაღიძესთან ერთად. ქალების ნარატივის პირდაპირ ჩართვა სწორედ იქიდან მოხდება. წარმატებულ ეთერს უსურვებ ანას და შოთა დიღმელაშვილს, სხვა სტუმრებთან და სპიკერებთან ერთად. თქვენ კი შემოსავლიან დღეს რეკლამის დრო არის ტევ პირველზე, სულ მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. გონიერი პლატფორმა, რომელიც თითოეულ მოსწავლეს ინდივიდუალურად ურჩევს უმოკლეს გზას უმაღლეს ქულამდე. ეს ნებულა G არის, რომელიც აბიტურიენტებს საგამოცდო საგნებში თანამედროვე გზით მომზადებას თავაზობს. ონლაინ სწავლების პლატფორმაზე დეტალები ვნახოთ ჩვენს სიუჟეტში. საგამოცდო საგნებში ონლაინ მომზადება უკვე შესაძლებელია. ნებულაჯი თითოეულ მოსწავლეს მასზე მორგებულ ინოვაციურ კურსს თავაზობს, რომელიც 4 ურთიერთდამოკიდებული ნაწილისგან შედგება. მათ შორის არის როგორც ვიდეო გაკვეთილები, ასევე სავარჯიშო გარემო, გამოცდის სიმულაცია და ანალიტიკური ალგორითმი, ანუ ხელოვნური ინტელექტი, რომელიც თქვენ მიერ დაწერილი სიმულირებული გამოცდების შედეგებს აანალიზებს და შედეგის გასაუმჯობესებლად ოპტიმალურ კურსს გიგეგმავთ. ჩვენ ვქნით კურსებს აბიტურიენტებისთვის, რომ მომზადონ ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის. ვაკეთებთ წერთ ვიდეო გაკვეთილებს, სავარჯიშოებს, გამოცდის სიმულაციებს და ალბათ რაც ყველა საინტერესო არის კოდს, რომელიც ხვდება რა არის ის მოსწავლე. ანუ ჩვენი საიტი მოსწავლეებს სასწავლო გეგმას ულაგებს იმის მიხედვით, თუ რა არის ის ამ კონკრეტულმა მოსწავლემ. ანუ ყველას ინდივიდუალური კურსი ხვდება. ონლაინ პლატფორმა აბიტურიენტებს ზოგადი უნარების და ქართული ენისა და ლიტერატურის კურსს თავაზობს. ამ დროისთვის მზადების პროცესშია ინგლისურისა და ფიზიკის კურსიც. ნებულაში ამბობენ, რომ პლატფორმის შექმნის მთავარი მიზანი ცოდნის პოპულარიზაციაა. სწორედ ამიტომ ონლაინ პლატფორმის წლიური ფასი რეპეტიტორებთან შედარებით დაახლოებით 10-ჯერ უფრო იაფია. უნარების შემთხვევაში ეს თანხა 200 ლარის, ქართულის 300, ხოლო ინგლისურის 250 ლარი იქნება. აღსანიშნავია, რომ მოწყვლადი ჯგუფებისთვის კურსი სრულიად უფასოა. ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ ობიექტურად თუ დამტკიცებადი თუ აგვიხსნის რომ მას შესაძლებლობა არ აქვს და ამიტომ სურს კურსი ჩვენგან უფასოდ, ასე იღებს აუცილებლად უფასო კურსს და ანუ დღეის მონაცემებით დაახლოებით 6000 ასეთი მოსწავლე ყავს, რომელსაც სრულად უფასოდ აქვს კურსი გადაცემა. ეს არის ერთი მხარე, რომ გვინდა რომ მივცეთ საშუალება იმის, რომ ისწავლო. და მეორე მხარე, რის გარეშეც ეს ყველაფერი არ გამოდის, არის რომ ვანახოთ, რომ სწავლა ასწორებს. ანუ ეს არ არის პროცესი, რომელიც უნდა დაამთავრო რაღაც მომენტში, რომ მე ჩახვიდე ეზოში და ითამაშო. ანუ თვითონ თავისთავად ძალიან საინტერესო აღმოფრთოვანებელი პროცესია, როდესაც ამას სწორად აკეთებ.
სწავლის პროპაგანდისათვის ნებულა შესაბამისი პრიზიც აქვს დაწესებული. მათი მოსწავლეებიდან ის აბიტურიენტი, რომელიც ერთიანი ეროვნული გამოცდების ზოგად უნარებში ყველაზე მაღალ ქულას აიღებს, ფულადი პრიზით ჯილდოვდება. წელს ასეთი მარია მარუსტიშვილი გახდა, რომელმაც საჩუქრად 11225 ლარი მიიღო. ნებულას შესახებ გავიგე ოლიმპიადიდან, რომელსაც ისინი ატარებდნენ, ზოგადი უნარების ოლიმპიადას ატარებდნენ და რა კი აბიტურიენტი ვიყავი, გამოცდილებაც იქნებოდა და გავედი, რომ მენახა ჩემი თავი გამოცდის მაგვარ სიტუაციაში. და შემდეგ ამ ოლიმპიადიდან გარკვეულ ფულაზე მაღალ შედეგს ვინც აჩვენებდა, ჩუქნიდნენ თავიანთ კურსს ზოგადი უნარების და ასე მივიღე მეც საჩუქრად ზოგადი უნარების კურსი. ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ავიღე 79 ქულა 80-დან და ჯილდო იყო 11225 ლარი. ნებულაჯი 2 წლის წინ შეიქმნა. აღსანიშნავია, რომ ამ დროისთვის ის ქართულ ბაზარზე ონლაინ სწავლების ერთადერთი პლატფორმაა. შეიძლება იყოს იმაზე უკეთესი 15 სექტემბერს სწავლის დაწყების წელს ესეც სლოგანი აქვს, რომ სწავლა ასწორებს. და ამ ფრაზის ავტორი გიორგი ჭილაია, ნებულას გენერალური დირექტორი, კვლავ საქმიანი დილის სტუდიაში სწავლა ასწორებს და ნებულასთან ერთად განსაკუთრებით სახალისო და საინტერესო კარგი შედეგების მომტანიც. ყველასთან არ ასწორებს. ნებულასთან ტეხავს. ზოგადად სწავლა კარგია შედეგი. გააჩნია რა სწავლობ. არა, მე ვეთანხმები, რომ ყოველთვის კარგი არის სწავლა. აგიტო ძალიან ბევრი ვისნაუր რომ ისწავლია მხოლოდ მაგ მიზეზით პირადად დავადასტურე. გამიგია რომ ესე იგი ესეთ კონფლიქტური ტერიტორიები სადაც არის რა, ერაყი სადაც ისლამური სახელმწიფო დომინირებს და ესეთ ფანატიკოს ოჯახებში ორი პროფესია ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი არის ექიმი და მეორე ქიმიკოსი და თუ ორი იბადება, ერთს ექიმობას ასწავლიან, ერთს ქიმიას და ქიმია ბომბების დასამზადებლად გამოიყენება ხოლმე. სამზადებლოში შევალ ხოლმე რომელი საათია 9 საათია 5. ჩვენ ნებულასთან დაკავშირებით პრინციპი ეტაპობრივად ფეხთაფეხ მივყვებით და შარშა გაერთი წლის წინ ზუსტად შოთა იყო ის ადამიანი, ვინც პირველად ნებულას შესახებ საქმიანი დილის მაყურებელს და მათ შორის ჩვენც მოგვაწოდა ინფორმაცია. გააზიარე წარმატება არის შემდეგი ეტაპი, როცა თქვენ გარდა უკვე თქვენი პროექტისა, რომელთაც შესაძლებლობა ეძლევათ პრინციპში აბიტურიენტებს, რომ ნამდვილად გაიზიარონ წარმატების ფორმულა და ნამდვილად იყვნენ თანამოზიარეები იმ წარმატების, რომელიც ნებურა მიიღო, თქვენ ხა ჩაერთეთ კონკურსში. კი ბატონო. რა ეტაპი დგას ამ დროისათვის თავად ნებულასათვის და რატომ გადაწყვეტ რომ ამ კონკურსში მიგიღოთ მონაწილეობა? ცნობადობა და პრინციპში სხვა დანარჩენ მიმართულებაში გაზიარებული თქვათ წარმატება არ გაკალდათ ისედაც. ასევე ვიტყოდი რომ არ გვაკლდა და ზედმეტი არის ყურადღება. ზედმეტი ვერაფერს ვერ იქნება. მაინც სტარტაპი ვართ, უმეტესობა ვინც ახლა ეთერს უყურებს, ალბათ პირველად ისმენს იმას რომ ვარსებობთ, მაგრამ გეტყვით რატომ გადავწყვეტეთ ამ კონკურსში მონაწილეობა. თავარი მიზეზი ის არის, რომ ჩვენ არ ვართ კლასიკური სტანდარტული ბიზნესი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი ბევრი ბიზნეს გადაწყვეტილება არ არის მოგებაზე ორიენტირებული. არსად ახლო მომავალში, ანუ მაგალითად ის რაც პრინციპში ვიდეოში ვახსენე, რომ თუ ნებისმიერი ადამიანი აბიტურიენტი გწერს ობიექტურად რაღაც მიზეზებს ის გამოთვლით, რომ ჩვენ სჯობს რომ ის ფული, რომელიც შეიძლება ჩვენთვის მოეცა მას კონდეს და ჩვენ კურსი ვაჩუქოთ, ასე ვიქცევით. და ვთვლი რომ ანუ გარდა იმ სოციალური პასუხისმგებლობებისა, როგორც კომპანიებს აქვთ ხოლმე პირდაპირ, ანუ როგორც corporate social responsibility, რომ დავხარჯოთ ფული იმაში, რომ რაღაც კარგი მოხდეს. ამას გარდა ვთვლით, რომ ძალიან დიდი სოციალური ცვლილებების შეტანა შეგვიძლია ესეთ პატარა კომპანიებსაც, ნუ ხა ჩვენ თავი რო შევადაროთ ნებისმიერ ასეთ კომპანიას, ვინც CSR-ში ფულს ხარჯავს. გვინდა რომ ცოტა მეტს ვანახოთ, როგორც მაგალითი პოპულარიზაცია გავუკეთოთ ისეთ წესს ბიზნესში, რომელიც არის ორიენტირებული ერთის მხრივ კორპორატ ანუ ცხადია მოგებაზე, მაგრამ მეორე მხრივ გარკვეულ სოციალურ ღირებულებას ქმნის. ინოვაციური ჩვენი ან ტექნოლოგიურად რო შევხედოთ, ყველა იბრალებს, რომ ინოვაციური ვართ. ჩვენ არ ვიბრალებთ, რომ ინოვაციური ვართ ტექნოლოგიური გაგებით, იმიტომ რომ არ ვიცი, აი Facebook-ზე რო შევიდეთ და რო შევადაროთ მე ჩვენ კი არა ნებისმიერი, ანუ ძალიან ცოტა სიამდვილეში ისეთი რამ თუ შეგვიძლია ვიამაყოთ აწი რომ აი ტექნოლოგიურად მაგრები ვართ, მაგრამ ვთვლით რომ ინოვაციური არის სწორედ ეს მიდგომა, რომელიც უბრალოდ გულწრფელი არის ჩვენ შემთხვევაში, გვირჩევნია რომ მეტი რამე იყოს უკეთ და გვინდა რომ ეს
ანუ ეს მესიჯი გვინდა რომ მივიტანოთ ჩვენს სამიზნე აუდიტორიასთან. ხო, ну ამბობ რომ მოგებაზე ორიენტირებული არ ხართ, მაგრამ ძალიან კარგი ბაზარი გაქვთ წელიწადში 40,000. ხო, ანუ ვართ მოგებაზე ორიენტირებული ვართ, მაგრამ არა მხოლოდ მოგებაზე ორიენტირებულები ვართ. გრძელვადიან პერსპექტივაში გულისხმობთ ალბათ, ხო? მაინტერესებს უკვე რამდენი ადამიანი სარგებლობს თქვენი მომსახურებით, რამდენი აბიტურიენტი და ამ მიმართულებით მონაცემები, რამდენი წარმატების მაჩვენებლები რა არის, ანუ ადამიანზე რო არის ადაპტირებული რაღაც პლატფორმა, ეს ნიშნავს, რომ უკეთეს შედეგს დადებს, ვიდრე რაღაცა უნივერსალური და ამის მაგალითები გარშემო ბევრია. და შესაბამისად, ვინაიდან თქვენ მაინც ნაწილობრივ ტექნოლოგიური კომპანია ხართ, ალბათ ის მონაცემებიც გაქვთ. როგორ იზომება პროგრესი? ანუ სიტყვაზე რა არის საშუალო ქულა, რომლითაც პროგრესირებს თქვენი მოსწავლე ჭალებში ასე. კი ბატონო, პირველ რიგში რამდენი ადამიანი იყენებს ამჟამად ნებულას? ამჟამად პირველი კვირა რო არის სექტემბრის, ალბათ არც ერთი, იმიტომ რომ ჯერ აბიტურიენტობა სინამდვილეში არ დაწყებულა. მაგრამ წელს რამდენი მომხმარებელი გვეყოლება დაახლოებით, რომ თქვათ, ეგ რიცხვი არის დაახლოებით, ანუ შარშან იყო წლის განმავლობაში საბოლოო დაფიქსირდა 1000-იანი მომხმარებელი. მაგრამ ამავდროულად 6000-ზე მეტი ადამიანი, რომელიც მოიხმარდა ამას უსასყიდლოდ. ეს არის, მოდი ავიღოთ ესე, რომ რამდენს აქვს ლიცენზია. მე იქ თუ ჩავყვებით, გააჩნია სად გავავლეთ ზღვარს მოხმარებს, ანუ ერთხელ შემოსვლა და მე არ დაბრუნება ხო მოხმარება არ არის, მაგრამ ყოველდღიური რიცხვებით თამაში რა, ანუ გააჩნია მართლა სად გავავლებთ ამ ზღვარს. სრული ლიცენზიების რაოდენობა არის ასეთი, ანუ 1000 ყავდა შარშან დაახლოებით 3-ჯერ მეტს ველოდებით წელს. და 6000 ყავდა ვინც უფასოდ. უფასობის რაოდენობა ალბათ არ შეიცვლება, იმიტომ რომ უარი არ აქვს თვითონ. მთელი რაოდენობის ვინც უნდა მოხდეს უნივერსიტეტში წლიურად საშუალოდ რამდენიც ხდება, რამდენი გამოდის? მე-5-დი დაფარეთ უკვე ეგრე გამოდის, ხო? ანუ მე ვიტყოდი რომ ამბიციური განაცხადი არის სინამდვილეში, ანუ ჩვენ სურვილია რომ გაცლებთ ხშირად მოიხმარდნენ ეს ადამიანები, ვიდრე ახლა მოიხმარდნენ და ახლა რომ ახლა მომავალში აცვლებებიც გვაქვს პროდუქტში დაგეგმილი, ყველაფერი ორიენტირებული არის იმაზე, რომ ეს მოხდეს ასე. ხო, წელს ნახეთ მომრავლება თქვენაირი სერვისების, რომელიც ონლაინ ორი ასეთ სერვისი იყო, რომელიც ონლაინ ამზადებს ბავშვებს უნივერსიტეტისთვის. თქვენი პირდაპირ კონკურენტები არიან, ალბათ ასე ვთქვა. თუ პრობლემა არ არის, რომ მითხრათ ვიდასაუბროთ. ერთი არის მურწყუ, რომელიც იგივენაირად ონლაინ ამზადებს, მეორე სახელი არ მახსოვს, მაგრამ ისინიც აბიტურიენტებს ამზადებენ, სახელი დამავიწყდა. კი ბატონო, მურწყუს ვიცნობთ, ანუ რაღაც ძალიან მიჭირს თქვა რომ კონკურენტები არიან. ისტორიას გეტყვით, ანუ ეს ადამიანი თომას მიქავა, მინდა მოვიკითხო. ძალიან იჭიერი ახალგაზრდა ადამიანია, რომელმაც სულ ახლახანს დაამთავრა სკოლა და თავის მეგობრებთან ერთად გააკეთა ეს ვებსაიტი, რომელიც პროდუქტის თვალსაზრისით ბევრად როგორ თქვა პრიმიტიულია, შეიძლება იმიტომ რომ მოდელი, ანუ სწავლების მოდელი, ანუ არ აქვს ვიდეო კურსი მაგალითად გამოსდები, ანუ სავარჯიშოების საიტია, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ საკმაოდ დიდი შრომა არის ჩადებული და ძალიან პოპულარული არის, აი საატესტატოების მოსამზადებლად. ცოტა სხვანაირი. კი ბატონო, ანუ ეს მე არ ვიტყოდი რომ ამჟამინდელი მათი განვითარებიდან გამომდინარე მურწყუ არის კომპანია ონლაინ განათლებაში, არის ძალიან კარგი ინციდენტი იმის თუ როგორ გადაწყვიტა რამდენიმე მეგობრებმა კარგი საქმე ეკეთებინა და გააკეთეს. ხო, რამდენიც ვიცი გაყიდეს მე კომპანია და ვიღაცა მე. დაარეგისტრირეს კომპანიასთან ნახევარი გაყიდეს. ძალიან იაფად, მე მგონი. ნებისმიერ შემთხვევაში კარგი ის ვახსენეთ, რა ქვია, სავარჯიშოების მიმართულებით თქვენ
ორი რაღაცაა. ერთი რომ ყველა სავარჯიშო თქვენი არის ორიგინალური, ანუ თქვენ თვითონვე ამზადებთ სავარჯიშოებს და არიღებთ რამე მზა წყაროდან, ან კოპირებას არ აკეთებთ და ცდილობთ რომ სახალისო იყოს, მე რამდენიც ვნახე, ძალიან სახალისო სიუჟეტები ვითარდება თვითონ უშუალოდ ამოცანებში, რაც ძალიან სახალისოა. მეორე თქვენ გაქვთ ამის პრინტ ვერსიაც, რომლის პრინტ ვერსია ეხლა როგორც პროექტი მიმდინარე აღარ არის ჩვენგან, ანუ ჟურნალი იყო ეს, რომელიც გასულ წელს მიმდინარეობდა. სავარჯიშოებს დაუბრუნდები. ანუ ბეჭდვის ნაწილი მოაშორეთ, ეს ნაწილი რომ ჩამოვაცილოთ. მომავალ წელს აღარ გამოუშვებთ წიგნს, იმიტომ რომ ანუ ჩვენი ინდუსტრია არ არის მაინც. ანუ საბოლოოდ აღმოჩნდა ისე, რომ საკმაოდ დიდი შემოჩავდეთ, მაგრამ რესურსი დათმოგვირჩენია ონლაინისთვის წელს უკვე. ანუ მაშინ სტრატეგიული ღირებულება ქონდა ამას რომ ვაკეთებდით, ის რომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ არ პოზიციონირდეთ ხალხში როგორც საიტი ნებულაჯი, იმიტომ რომ სინამდვილეში ეგრე არ არის, ანუ საიტის მიღმა, ანუ ოლიმპიადებს ვატარებთ, ბევრ რაღაცას ვაკეთებთ და ანუ ეგეთივე ერთ-ერთი სტრატეგიული ნაბიჯი კომპანიისთვის იყო, რომ წიგნი გამოგვეშვა ჩვენი, რითიც ვამაყობთ, ანუ ამ პროექტით მე ვთვლი რომ ძალიან ბევრი საინტერესო რამე შეიძლება იპოვოს აბიტურიენტმა იმ წიგნებში, მაგრამ წელს აღარ ვაპირებთ გაგზავნებას. წელს რა იქნება სიახლე, რომელსაც შესთავაზებთ აბიტურიენტებს და არა მხოლოდ აბიტურიენტებს? და მე სავარჯიშოების ნაწილზეც ვიხარით, რომ ეს არ დაიკარგოს. ხო, ანუ სიახლე ბევრი იქნება ძალიან ტექნოლოგიური ხასიათის, როგორ ვამუშავებთ რაღაც მონაცემებს, რაც ეს ერთი შეხედვით წინ არ გამოჩნდება, მაგრამ ამავდროულად ინტერფეისით შეიცვლება, განვაახლეთ პროდუქტები, ანუ ამოცანები, ამათი ახსნები, ვიდეოები შევცვალეთ ახლა და დააპდეიტდება ესეც მალე. გვექნება ფიზიკის უფასო კურსი, რომელიც აღვნიშნე და ძალიან გვიხარია ეს, იმიტომ რომ რაც მეტი ფიზიკას გვეყოლდება, მით უკეთესი ალბათ აი პირდაპირ კანონზომი არ არსებობს და ქიმია არ თქვა. ქიმიას კი არ კონტექსტის გამო. და ქიმიას მეთქვა. მომავალ წელს იმედია ქიმიას ვიტყვი. ხო, ანუ გვემატება ფიზიკა, ინგლისურს საგამოსტო კურსს გავაკეთებთ, დავამთავრებთ ახლა და დავდებთ. ძალიან გაგვეწელა ეს პროცესი, მაგრამ ნუ ეს გამოსტის ფორმატი რა შეიცვალა ჩვენ და ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მუშაობდით ამ საკითხზე და ცოტა შეგვაყოვნეს ამ თვალსაზრისით ირიბად ან საგამოსტო ფორმატი შეცვლით. კიდევ ანუ ძალიან ბევრი რაღაც იქნება წლის განმავლობაში მართლა უბრალოდ აი ესე ცალკეულად ფრაგმენტულად რო გითხრათ არ არის ღირებული და ალბათ შობს რომ ანუ ეს იგი წლის განმავლობაში კიდევ აუცილებლად მოვეკითხოთ ნებულას, იქამდე დაველოდებით ბიზნეს დაჯილდოებას და იმ და სავარჯიშოებზე სავარჯიშოებზე მინდა და ერთადერთი რაც მე თქვა, რაც ჩვენ თვითონ მოსწავლეებს მინდა რომ მივაწვინო ამ თქმა, რაღაც პერიოდი ამ საკითხზე რომ მუშაობდით, აი გამოსტის წინა პერიოდში მე თვითონ ვაკეთებდი სავარჯიშოებს, მაინტერესებდა უბრალოდ რაღაც საშუალოდან რაღაცებს ვთვლიდით და აღმოვაჩინე, იმდენად უნიკალური სავარჯიშოები გვაქვს, რომ გარკვეულწილად ჭირდა სპეციალიზირება, ანუ აი ერთ ამოცანას რომ ამოხსნედი, 5 წუთი ფიქრობ და აჰა, პასუხი ეს არის და აი ბოლომდე ვერ მივხვდი, ან კი მივხვდი ამოხსენი, მაგრამ გინდა რომ გაიჯინო. მეორე ეგეთ ამოცანას ვეღარ პოულობდით, მეგრე რომ ანუ ეს პრაქტიკაში რაც მოდის, ეგუნარები გაგვევითარებინა და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ასეთი ორიგინალურობაც არ გვინდა და ანუ თითოეულ ამოცანას გავუკეთეთ მერე ვარიაცია და მნიშვნელოვნად გაიზარდა მაგითი ჩვენი კონტენტის რაოდენობა. ბევრი საინტერესოს ნახვა შეიძლება ნებულაჯიზე და ამ წლის განმავლობაში ბევრი საინტერესო სიახლეს ველოდებით თქვენგან არა მხოლოდ ნებულაჯის ვებგვერდზე, არამედ ოლიმპიადების სახითაც, რომელზეც გაზაფხულზე განსაკუთრებით აქტიური და აქტუალური ხდება ხოლმე, მათ შორის აბიტურიენტებისათვის. იქამდე ველოდებით ბიზნეს დაჯილდოების შედეგებს, წარმატებას გისურვებთ და არა მხოლოდ ამ დაჯილდოებაზე, წარმატების გაზიარების ნაწილში. მადლობა გიორგი ჭილაიას, ნებულას გენერალური დირექტორი გსტუმრობდა საქმიან დილაში. ახლა კი მოკლეს და დამფუძნებელი. მოკლეს სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს და დაგიბრუნდებით სულ რაღაც რამდენიმე წუთში. ცვლილებები დაზღვევის კანონში დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურს ბიუჯეტი აღარ დააფინანსებს და ეგრეთ წოდებულ საზედამხედველო საფასურის გადახდამ სადაზღვევო კომპანიებს მოუხდებათ. ბორდო საქართველოს მასპინძელია გამოფენას საქართველოს მეღვინეობის საკვანი პრემიერ-მინისტრი სტუმრობს.
ამაზონის ფორმატზე მორგებული ლილოს ბაზარი, სავაჭრო ცენტრ რილო მოლის ონლაინ გაყიდვების საიტი სატესტო რეჟიმში მუშაობს. ბიზნესი ახლებით ვართ პირდაპირ ეთერში დაზღვევის შესახებ კანონში ცვლილებები შედის, რომლის მიხედვითაც დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურს ბიუჯეტი აღარ დააფინანსებს და ეგრეთ წოდებულ საზედამხედველო საფასურის გადახდას სადაზღვეო კომპანიები უზრუნველყოფენ. საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის 2017 წლის ბიუჯეტი 1.180.000 ლარს შეადგენს. საზედამხედველო სფეროში შემავალი პირების მიერ სამსახურის დაფინანსების შემთხვევაში სამსახურის ბიუჯეტი 2018 წლისათვის სავარაუდოდ 4 მილიონი ლარი იქნება. შემდგომში კიდევ დამატებით სხვა სავალდებულო ტიპის დაზღვევის სახეების მიღება, როგორც არის ხანძრისა წინააღმდეგო ქონების სხვადასხვა კატასტროფული რისკებიდან დაზღვევის, ეს სიტუაციას დააბალანსებს. აი, ასეთი სასაცილო მდგომარეობა, რაც თავი მახსოვს, არ მინახია. ბიზნეს 4 მილიონს ართმევენ დაზღვევის ბიზნესს. მათი გამომუშავებული მოგების პრემიის 1%-ს ავალდებულებენ, რომ გადარიცხონ დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურში, რომელიც დღემდე ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა და დაზღვევის, ასე ვთქვათ, ასოციაცია არის გახარებული. ჩვენ თავისთავად ვიქნებით გადასახადის განავრცელებით ვხდებით, ანუ ეს ციფრი, რაც თქვენ ახსენეთ, არ იქნება ის, რაც ჩვენთვის იქნება გამოყოფილი, უხეშად რომ თქვათ, გარდა საშემოსავლო გადასახადისა დაახლოებით მილიონი ლარი ჩვენ უკვე ბიუჯეტში გადახდა მოგვიწევს და დანარჩენი მოხმარდება თავისთავად ინსტიტუტის გაძლიერებას, თვითონ რეგულირების მმართველობის ინსტრუმენტების გაძლიერებას. გენერალური აუდიტორის პოსტზე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა ირაკლი მექობიშვილის კანდიდატურას მხარი დაუჭირა. მექობიშვილის განცხადებით კი მისი ამ პოსტზე ყოფნის შემთხვევაში უზრუნველყოფილი იქნება 4 ძირითადი პრინციპი: ობიექტურობა, პროფესიონალიზმი, დამოუკიდებლობა და საჯაროობა. მან აქცენტი დეპუტატებთან შეხვედრისას ეფექტიანობის აუდიტის მიმართულების გაძლიერებაზე და აუდიტის სამსახურის რეკომენდაციების შესრულებაზე გააკეთა. განსაკუთრებული მნიშვნელობა მინდა დაუთმო ეფექტურობის აუდიტის ამაღლებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ფინანსურ და საბუღალტრო აუდიტთან ერთად ჩვენ შევისწავლით ყველა იმ პროგრამას, ყველა იმ კონკრეტულ პროექტს, რომელიც იხარჯება გნებავთ ცენტრალური ბიუჯეტიდან, გნებავთ ადგილობრივი თვითმმართველი სტრუქტურებიდან, რამდენად ეფექტურად, ეკონომიურად გაიხარჯა გადასახდელების გადამხდელთა მიერ მობილიზებული თანხები. ასევე მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება ჩვენი რეკომენდაციების შესრულებაზე რეაგირების მოხდენა. ეს მაჩვენებელი არ არის, ასე ვთქვათ, მაღალი. ვფიქრობთ, რომ პარლამენტთან ერთად ჩვენ შევიმუშავებთ ისეთ მექანიზმებს, რომ პარლამენტის კონტროლის ფუნქცია გაძლიერდეს მაქსიმალურად. ენერგეტიკის მინისტრი ილია ელოშვილი აზერბაიჯანის კასპიის სექტორში არსებული აზერის, ჩირაგის, გიუნეშლის ღრმაწყლიანი საბადოების დამუშავების თაობაზე პროდუქციის ნაწილობრივი განაწილების შესახებ შეთანხმების გაგრძელების ცერემონიას დაესწრო. ხელმოწერის ოფიციალური ცერემონია აზერბაიჯანის პრეზიდენტმა გახსნა და სტუმრებს სიტყვითაც მიმართა. ამ საბადოებთან დაკავშირებული ნებისმიერი პროგრესი პირდაპირ აისახება ჩვენს ეკონომიკურ კეთილდღეობაზე და პოლიტიკურ მნიშვნელობაზე, ამბობს ღონისძიებაზე ენერგეტიკის მინისტრი. შეთანხმება აზერბაიჯანში 1994 წლის 20 სექტემბერს აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობკომპანიასა და მსოფლიოს 9 ქვეყნის წარმომადგენელ 11 მსხვილ კომპანიას შორის გაფორმდა და საუკუნის კონტრაქტის სახელი ეწოდა. ის თავის მხრივ წარმოადგენს დამოუკიდებელი აზერბაიჯანის ნავთობის ახალი სტრატეგიის და დოქტრინის დასაწყისს. სწორედ ამ კონტრაქტის ფარგლებში განხორციელდა საქართველოს აზერბაიჯანის დამაკავშირებელი ორი საექსპორტო ნავთობსადენის პროექტი ბაქო-სუფსის და ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის. საქართველოს მეღვინეობის საკვანი ამ სახელწოდებით საფრანგეთის ქალაქ ბორდოში ღვინის გამოფენა იმართება, რომელიც მთლიანად მეღვინეობას და მევენახეობას ეძღვნება. გამოფენაზე გიორგი კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით ქართული დელეგაციაც იმყოფება. საქართველოს პირველი მიწვეული ქვეყანა, რომელიც ღვინის ცივილიზაციის მუზეუმის საპატიო მასპინძელი გახდა. გამოფენაზე ერთ-ერთი სტენდი სპეციალურად სწორედ ქვევრს მიეძღვნა. ფესტივალზე მისულ დამთვალიერებელს კი ღვინის ისტორიის გაცნობა, ქვევრსა და საქართველოს ინფორმაციის მიღებით შეეძლება. ბორდოდან რეპორტაჟი სალომე მეცხვარიშვილი სამშობლოში დაბრუნებისთანავე შემოგთავაზებს.
აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს 2018 წლის ბიუჯეტი კი უპრეცედენტო იქნება და ის 13.450.000 ლარს გადააჭარბებს. სამინისტროს ინფორმაციით წლის ბიუჯეტთან შედარებით გაზრდილი არის 1.421.242 ლარით. მთლიან ბიუჯეტს კი 79% პროგრამულ წილზე მოდის და 10.588.000 ლარია. მომავალ წელს სამინისტრო ქობულეთსა და ხელვაჩაურში 50.500 კვადრატული მეტრის სადგურის გაკეთებასაც ანონსებს. ერთ-ერთი ყველაზე რთული, რაც რძის მწარმოებელ ფერმერებს აქვთ კი რძის ფერმერებისაგან გადამუშავებელ პუნქტამდე მიტანა და სწორედ ამასთან დაკავშირებით გეგმავს სამინისტრო მომავალში მოქმედებების განხორციელებას. სავაჭრო ცენტრ ლილომოლის ამაზონის მსგავსი ონლაინ გაყიდვების საიტი სატესტო რეჟიმში მუშაობს. კომპანიის პრეზიდენტის განცხადებით საიტს ლილოშოპ ჯერქმევა და მოქალაქეებისათვის ერთ თვეში სრულად ხელმისაწვდომი გახდება. წინასწარი ინფორმაციით საიტზე მოქალაქეებს საცალო და ბითუმის შესყიდვა შეეძლებათ, მაგრამ პირველ ეტაპზე საბითუმო რეალიზაციის მოდული ამოქმედება, უკვე წლის ბოლოსთვის კი საცალო სეგმენტიც ჩაირთვება. პირველ ეტაპზე საიტის მეშვეობით პროდუქციის მიწოდება მხოლოდ დედაქალაქის მასშტაბით იქნება შესაძლებელი. Food პროგრამის ჟურნალისტმა დენ სალდინომ კი საქართველოს სხვადასხვა კუთხეში იმოგზაურა და ადგილობრივი კერძები და ღვინო დაგემოვნა. Food პროგრამის 30 წელია, რაც BBC-ს ეთერშია და ის ყოველკვირეულად 2 მილიონზე მეტ მსმენელს თავაზობს. მასალას BBC-ს ჟურნალისტი გადაცემაში ამერიკელი მწერლის კარლა კოპალბოს წიგნის შესახებაც საუბრობს. Testing Georgia Food პროგრამის საქართველოს შესახებ 2.5 საათიან გადაცემას ამზადებს და ღვინის შემდეგ მეორე ნაწილი უკვე ქართულ კერძებს ეძღვნება. გადაცემის ავტორი მსმენელს დეტალურად აღუწერს ქართული კერძების მომზადების წესსაც. Tesla-მ კი და მისმა ხელმძღვანელმა თავის Twitter-ზე გამოაქვეყნეს ინფორმაცია, რომ უპილოტო სატვირთო ავტომობილის პრეზენტაციის თარიღი უკვე ცნობილია. მათი განცხადებით, Tesla-ს უპილოტო სატვირთო ავტომობილის ტესტირება და პრეზენტაცია 26 ოქტომბერს კალიფორნიაში შედგება. მას კი წერს, რომ ამ ხეცის ნახვა ნებისმიერმა ადამიანმა პირადად უნდა შეძლოს. ოფიციალური ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კომპანია Tesla სატვირთო ელექტროავტომობილს ავითარებს, რომელსაც უპილოტო რეჟიმში შეიძლება გადაადგილება, ჯერ კიდევ აგვისტოში გავრცელდა. გადაცემა დავიწყეთ ამ თემით და დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის აქტუალური და მნიშვნელოვანია. დღეს პირველი, ანუ 15 სექტემბერია და განსაკუთრებული დღე მათთვის, ვინც სკოლაში პირველად მიდის. ასეთი 2017-2018 სასწავლო წელს იქნება 50,300 მოსწავლე. თქვენი არ ვიცი, მაგრამ ბიზნეს მედია საქართველოს ორი ასეთი მოსწავლე ყავს, ბექა პაციკაძის და თათია ჩაფიცაძის შვილები, რომლებიც თან ამავე დროს თანაკლასელები იქნებიან და სანამ ბავშვების საქმიანი სასწავლო წელი და დღე დაიწყება, დილიდან ისინი მშობლებთან ერთად არიან და პირდაპირ ეთერში შემოგვიერთებიან. იმედი მაქვს, თათია, ჯერ მხოლოდ ჩვენ გხედავ, დილა მშვიდობის, მოგესალმები და იმედი მაქვს, რომ ბექა ჩვენთან ერთად არის და თან სკოლაში წასვლამდე ბავშვებიც თქვენთან ერთად არიან. მშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დღეს გაფართოებული შემადგენლობით ვართ, განსაკუთრებული დილა მშვიდობისა ჩვენგან იმ 50,300 პირველ კლასს, რომლისთვისაც წელს სკოლის კარი პირველად გაიღება. დიახ, ნამდვილად სწორად აღნიშნე, ჩვენთვის დღეს ცოტა უჩვეულო ეთერია, მე და ბექასთვის, ვინაიდან სამუშაო დღეს ვიწყებ ბავშვებთან ერთად და არა მხოლოდ ჩვენ ჟურნალისტები. როგორც უკვე ახსენე, დღევანდელი წელი ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგანაც პირველ კლასელებს შორის მოხდნენ ჩვენი შვილებიც, ნება მიგოძე წარმოგიდგინოთ. ელენე ბაციკაძე და ნიკოლოზ ნიკოლეიშვილი, როგორც დღევანდელი დღის მთავარ გმირებს, პირველი კითხვა მინდა რომ მათ დაუსვა, რა თქმა უნდა და ელენესგან დავიწყებ. ელენე, თუ ელოდებოდი სწავლის დაწყებას და ყველაზე მეტად რა გიხარია რომ უნდა? ნებს რომ მომცემე. ციგნები გიხარია, კიდევ რა გიხარია? აი, კიდევ ბავშვების გაცნობა თუ გინდა და მასწავლებლის, როგორ ელოდები, აი როგორ ფიქრობ, როგორ იქნება სკოლა შენთვის? კარგად უნდა ისწავლო? დიდი მადლობა. ნიკოლო, შენთან გადმოვალ მეორე კითხვით, შენ თუ გიხარია და შენ რას ელოდები სკოლისგან? მე ძალიან ველოდებოდი დღევანდელ დღეს. ძალიან მინდა რომ გავიდნენ ჩემი კლასელი და ჩემი მასწავლებელი. კიდევ რა გიხარია? კიდევ მიხარია რომ ლეპტოპს დამივიღებენ და წიგნებს. და კიდე ის არ მიხარია რომ ვაში დამივიღებენ, იმიტომ რომ მე ვაშლი არ ვარ. აჰა, ვაშლი არ გიყურს, აბა რა გიყვარს? რა, აი რა გინდოდა რომ ყოფილიყო? ბანანი არა.
არჩევანი დგას ესე ბანანი ან არაფერი. ბექა, შენ თუ გახსოვს შენი პირველი დღე სკოლაში? და რა დაგახსოვდა? დილამშვიდობის პირველ რიგში ყველას ულოცავ სწავლის დაწყებას ბავშვებს, მშობლებს პრინციპში ჩვენ ხომ ერულოთ, მე მგონი, განსაკუთრებით ის ადამიანები, ვისთვისაც პირველია, ან პირველი შვილი მეყავს პირველ კლასში, ულოცავ მათ და წარმატებას ვუსურვებ. მე ჩემ პირველ დღე მართალი გითხრათ, არ მახსოვს, მოგატყუათ მახსოვს, მაგრამ მე მახსოვს სკოლაში როგორ მინდოდა სიარული დასაწყისში და ძალიან ხიარული იყო ყველაფერი. შემდეგაც და დარწმუნებული ვარ, უფრო ხიარული იქნება ჩვენი შვილებისთვის და ჩვენი მეგობრების და მაყურებლის შვილებისთვის და მეგობრებისთვის ის 12 წელი, რომელიც მათ სკოლაში უნდა გაატარონ, წარმატებები მათ და მიხარია, რომ ჩვენი შვილები ერთად ისწავლიან. სრულად შემთხვევით ესე მოხდა, რომ ერთად კლასელები იქნებიან და კარგია დასაწყისისთვის ბავშვებს. კარგი მეგობრებიც იქნებიან. ბექა, შენ ასელი მე მგონი უფრო მეტიც 2 წლეულის მერე სკოლისგან, აი როგორ რა განათლება უნდა მისცეს შვილებს და რას ისურვებდი, რომ შეიცვალოს იმ განათლების სისტემა. ხო, აი განათლების სისტემაზე საუბარი რომ დავიწყოთ, მე მგონი შევთავაზოთ რა ვიყოფა, თუმცა ვფიქრობ, რომ მათთვის უფრო გაუმჯობესებულია სისტემა, რომელიც აქამდე არსებობდა, თუმცა პრინციპში გაუმჯობესება ნებისმიერ შემთხვევაში ყოველთვის შეიძლება. რამდენიმე დღის წინ მე მქონდა საუბარი, როცა გავრცელდა ინფორმაცია, რომ ვაჭრობს არიგებენ სკოლაში და მე ჩემი აზრი გამოვიდა ამასთან დაკავშირებით ეთერში. არიან ადამიანები მაშინ ვახსოვს, ვისაც მოწონს, არ მოწონს, მაგრამ განათლების სისტემა და ვაშლი სხვადასხვა თემა. ვფიქრობ, რომ განათლების სისტემა დღეს არ არის იდეალური, მაგრამ ალბათ არის იმაზე კარგი რაც იყო. ძალიან დიდი მადლობა. ბავშვებო, თქვენ რას ეტყოდით პირველ კლასელებს? არ მიულოცავ პირველ კლასელებს სასწავლო წლის დაწყებას? კი. ულოცავ. შენ? მე. რას უსურვებ? კარგად სწავლას? კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე ძელი სტატისტიკით თავს აღარ შეგანწყეთ, მოკლედ გეტყვით, რომ წლევანდელ პირველ კლასელებს 50300 მოსწავლეს ბუქებს დაურიგებენ, ეისერის ფირმის ბუქებს, რომელიც ჯარში სახელმწიფოს თითქმის 21 მილიონი დაუჭდა. თუმცა ბუქები არ იქნება, როგორც უკვე მრავალგზის აუღნიშნეთ ბოლო პერიოდის განმავლობაში ერთადერთი უფასო რამ, რასაც სკოლაში მიიღებენ ბავშვები, უფასო წიგნებთან ერთად უფასო ვაშლებიც დარიგდება პირველ ეტაპზე. 10 სკოლაში იქნება ეს ყველაფერი, მათ შორის ჩემს უკან არსებულ სკოლაშიც სკოლის მოსწავლეებიც მიიღებენ. მე ის გადარჩენია კიდევ ერთხელ ყველა პირველ კლასს და არა მხოლოდ პირველ კლასს, ყველა მოსწავლეს მიულოცო სასწავლო წლის დაწყება და რაც თავია ნაყოფიერი სასწავლო წელი უსურვო. მადლობა თათია, წარმატებას ვუსურვებ პირველ კლასელებს, განსაკუთრებით ჩვენს რესპონდენტებს და თქვენც გრთავთ შენ და ბექას უფლებას ახლა რომ იყოთ მშობლები და ისინი აღარ ამუშავოთ პირდაპირ ეთერში. წარმატებები ყველას, წარმატებები მასწავლებლებს და ყველა იმ სტუდენტს, რომლებიც სწორედ დღევანდელ დღეს იწყებენ სწავლას, ან თუნდაც მომდევნო დღეებში განსაკუთრებით ვისაც კერძო სასწავლებელში სწავლა აქვს გადაწყვეტილი. ისევ სასკოლო განწყობას უნდა გავყვეთ. მრავალფუნქციურ კომპლექს აქსის პალას ერთში კი წინა სასკოლო აქციებია და დღეიდან 17 სექტემბრის ჩათვლით მომხმარებელს ცენტრში წარმოდგენილი 30-მდე ბრენდის მაღაზიაში სასიამოვნო სიურპრიზები ელოდებათ. ამასთან დაკავშირებით ისევ თათია ჯაფიჩაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი უნდა ვნახოთ. აქსის პალასი უახლესი ევროპული სტანდარტების მიხედვით აშენებული სავაჭრო ცენტრია, რომელიც პარკინგითა და თანამედროვე ტექნოლოგიებით არის უზრუნველყოფილი. 7000 კვადრატულ მეტრზე განთავსებული ცენტრი მომხმარებლებს სხვადასხვა ტიპის მაღაზიებსა და ბრენდების მრავალფეროვან არჩევანს თავაზობს. ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით სავაჭრო ცენტრში მოქმედებს სპეციალური ფასდაკლებებიც. ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით აქსის პალასი თავის მომხმარებლებს თავაზობს წინა სასკოლო ფასდაკლებას 15 სექტემბრიდან 17 სექტემბრის ჩათვლით. ჩვენს მომხმარებლებს ექნებათ შესაძლებლობა ისარგებლონ ფასდაკლებით და შეიძინონ მათთვის სასურველი ნივთები. აქსის პალასში 30-მდე სხვადასხვა ტიპის ბრენდია წარმოდგენილი, რომელთა შორის არის როგორც ჰიპერმარკეტები, ასევე ტანსაცმლისა და აქსესუარების მაღაზიებიც. სავაჭრო ცენტრის საბურთალოზე საუკეთესო ლოკაციითაც გამოირჩევა, რომელიც ერთმანეთთან ბახტრიონის, გამრეკელისა და ცინცაძის ქუჩებს აკავშირებს. როგორც კომპანიაში აცხადებენ, სავაჭრო ცენტრის გახსნით აქსის პალასის კონცეფციის სრულყოფისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა. სავაჭრო ცენტრი აქსის პალასი გამოირჩევა საუკეთესო ლოკაციით საბურთალოზე. ის ერთმანეთთან აკავშირებს სამ ძირითად ქუჩას, ეს არის ბახტრიონის, ცინცაძის და გამრეკელის ქუჩები. გარდა ამ უბნის მაცხოვრებელთათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აქსის პალასელებისთვის ამ სავაჭრო ცენტრის არსებობა. მათთვის დამატებითი კომფორტია ის, რომ სახლიდან გაუსვლელად შეუძლიათ მოხვდნენ სავაჭრო ცენტრში. აქსის პალასის 10-ვე ბლოკს აერთიანებს საერთო დერეფნები და ამ დერეფნის საშუალებით პალასელებს შეუძლიათ შემოვიდნენ სავაჭრო ცენტრში და შეიძინონ მათთვის სასურველი ნივთები.
ჩვენთან მაისის თვეში გაიხსნა ჰიპერმარკეტი Carrefour-ი და მას შემდეგ უკვე 30-ზე მეტი ბრენდია წარმოდგენილი. Axis Palace ერთი მრავალფუნქციური კომპლექსია, რომელიც თბილისში ცინცაძის 12 ნომერში მდებარეობს. ამ დროისთვის პროექტის დიდი ნაწილი უკვე დასრულებულია. საცხოვრებელი კომპლექსი 10 საცხოვრებელ ბლოკს, საოფისე და კომერციულ ფართებს, კაფე, რესტორნებს, სავაჭრო და გასართობ ცენტრს, მრავალფუნქციურ შიდა ეზოს და ასევე რეკრეაციულ და გამაჯანსაღებელ სივრცეს მოიცავს. კიდევ ერთხელ სასწავლო წელს წარმატებას უსურვებ ყველაზე დაინტერესებულ ადამიანებს. ვფიქრობ, რომ საინტერესო ამბები მივაწოდეთ. ახლა კი დრო არის, რომ მათ ვინცაც განსაკუთრებით აინტერესებს საერთაშორისო საავტო მიმოხილვა და ის რა ხდება ამ საერთაშორისო ბაზრებზე, შოთას მოусმინოთ, იმიტომ რა ამბები გვაქვს. ამბები არის შემდეგნაირი. დოლარის ფასი ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ ხუთშაბათს კვლავ დაეცა, როგორც გასულ დღეებში ვივარაუდეთ. გამოვიდა ინფლაციის ანგარიში და გაირკვა, რომ დოლარმა ვერ შეძლო კაპიტალიზაცია მოსალოდნელზე კარგი ინფლაციის მაჩვენებლებითაც კი. პოზიტიური იყო უმუშევართა შემწეობის მთხოვნელთა რიცხვიც, სამომხმარებლო ფასების ინდექსი 0.4%-ით გაიზარდა აგვისტოში, ეს უდიდესი თვიური ნამატია უკანასკნელი 7 თვის განმავლობაში და მთლიანად ინდექსი 1.9%-მდე ასწია 1.7%-დან მხოლოდ ამ აგვისტოს ბოლო თვემ. რაც შეეხება დასაქმებას, შრომის დეპარტამენტმა თქვა, რომ უმუშევრობის შემწეობაზე მოთხოვნა 14,000-ით შემცირდა გასულ კვირას, მაშინ როცა პირიქით 2,000 ადამიანიან ზრდას მოელოდნენ, ანუ ისინი ვინც შემწეობას მოითხოვდნენ. ორივე ამბავი პოზიტიურია დოლარისთვის, მაგრამ გირვანქა სტერლინგის გაძვირებამ და მოლოდინმა, რომ ინგლისის ეროვნული ბანკი მალე აწევდა რეფინანსირების განაკვეთს, ეს ორი პოზიტიური ანგარიში თითქოს ჩაყლაპა და დოლარი კვლავ იაფდება. გუშინ სავაჭრო დღის ბოლოს ისიც გაირკვა, რომ ბრიტანეთი განაკვეთს უცვლელად ტოვებს, თუმცა იქვე იყო გაფრთხილებაც, რომ მომავალ თვეებში რეფინანსირების განაკვეთს მაღლა აწევენ, რათა ინფლაციას ჯეროვანი პასუხი გაეცეს. ამის შემდეგ გირვანქა სტერლინგის ფასმა ერთწლიანი საუკეთესო მაჩვენებელი ისევ დაჭრდილა და დოლარსა და 34 ცენტზე მაღლა წავიდა მისი ფასი. 1 ევროს ფასი დოლარსა და 19 ცენტზე დაბლა ჩამოვიდა, იენისთვის დოლარის ფასი კი 111 იენს ოდნავ ქვეშ, ანუ იენისთვის მაინც ოდნავ გაძვირდა დოლარი. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, ბიტკოინი ერთი დღის განმავლობაში ყველაზე დიდ გაიაფებას უჩვენებს ბოლო 6 თვის მანძილზე. ფასი $3,310 ჩამოწდა გუშინ, ღამის 2 საათისთვის, რაც $500-ზე დიდი გაიაფებაა. ბიტკოინი 30%-ით იაფია დღეს, ვიდრე სექტემბრის დასაწყისში იყო, როცა მისმა ფასმა $4,969-ით დახურა დღე, ანუ ფაქტობრივად $2,000-იანი გაიაფება გვაქვს სექტემბრის დასაწყისთან შედარებით. მიმდინარე ფასებით ბიტკოინის საბაზრო კაპიტალიზაცია $45 მილიარდია, გაიაფება გამოიწვია BTC China-ს გასვლამ ბაზრიდან 30 სექტემბრიდან ეს გადამცვლელი მუშაობას წყვეტს. განცხადებაში მიზეზად ჩინელი რეგულატორებისა და ჩინეთის სახალხო ბანკის გადაწყვეტილება სახელდებოდა, რომლითაც პირდაპირ აუკრძალა ჩინეთში გადამცვლელებს აქტივობა ჩინეთის ხელისუფლებამ. BTC China-მ უკვე შეაჩერა ახალი მომხმარებლების რეგისტრაცია. მართალია ჩინელ რეგულატორებს ოფიციალური განცხადება აკრძალვის შესახებ ჯერ არ გაუკეთებიათ, მაგრამ ჩინეთის სახალხო ბანკის განცხადება, რომ ბიტკოინი ფულის რეცხვის საშუალებად მოგვევლინა, ამყარებს ეჭვებს, რომ მალე ამასაც იზავენ. ბიტკოინის ფასის მკვეთრ დაცემას მიჰყვა ბიტკოინ ქეშიც და ეთერიუმიც. ბიტკოინ ქეშის ფასი $90 დაეცა, რაც 18%-ზე მეტია ერთი დღის განმავლობაში და ახლა $412 ღირს, ხოლო ეთერიუმის ფასი 16%-ზე მეტით დაეცა და ახლა $220 ღირს. მადლობა, დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო ამბებს მომავალშიც მივადევნებთ თვალს. მოგეთ ასეთი იყო ყოველ შემთხვევაში 15 სექტემბრისათვის საერთაშორისო საავტო ბირჟებზე სიტუაცია. დღეს და დროის ხაზი, იმიტომ გავუსვი, რომ საქმიანი განწყობის მიუხედავად ზაფხულის დაშვებულების აქტიური პერიოდის დასრულება კიდევ ერთხელ შემეხსენებინა. სწავლაც დაიწყო და ეს იმას ნიშნავს, რომ ტურისტული ნაკადი კიდევ უფრო შემცირდება, მით უმეტეს შიდა ტურიზმი. ამ ყველა გარემოების გათვალისწინებით კი აჭარის საკურორტო სეზონს ამჯერად აჭარის ტურიზმის
დეპარტამენტის თავმჯდომარესთან ერთად შევაჯამებთ და შევაფასებთ. სულხან ღლონტი შემოგვიერთება ახლა Skype-ის საშუალებით. მოგესალმებით ბატონო სულხან, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. დარწმუნებული ვარ რომ ბათუმშიც განსაკუთრებული დღე არის 15 სექტემბერი და განსაკუთრებულად გამოიყურება ახლა ქუჩები იმ ბავშვების გათვალისწინებით, რომლებიც სკოლებისაკენ მიემართებიან, თუმცა ტურიზმზე კითხავთ, დღეს რა მონაცემები გვაქვს, როგორ შეგვიძლია რომ 15 სექტემბრისათვის გასული სეზონი შევაჯამოთ? მოგესალმებით დილა მშვიდობის. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ ძალიან ცუდად ისმის თქვენი ხმა, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ საუბარი იყო ასე ვთქვათ ტურისტული მაჩვენებლებზე პირველი რაც გავიგე ტურისტთან დაკავშირებით. მე მინდა გითხრათ კონკრეტული ციფრები, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული ჩვენთაგანისთვის, ვინც არის დაინტერესებული ტურიზმით, ვინც მუშაობს ტურიზმში და ზოგადად სახელმწიფოსთვის. მე მინდა კონკრეტული მაჩვენებლები მოგიყვანოთ. ჩვენ წელს გვაქვს აბსოლუტურად უპრეცედენტო ზრდა ბათუმის აეროპორტში, ეს არის 62%-იანი ზრდა სრულად. ოღონდ დათვლილი არის ბუნებრივია და აგვისტოსთვის მონაცემებით, თუმცა ჩვენთვის საზაფხულო ტურიზმი ასე ვთქვათ გრძელდება, აქტიური ტურისტული სეზონი კიდევ გრძელდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფრენა არის სხვა მიმართულებიდან დაგეგმილი. წელს მინდა გითხრათ რომ კვირაში პრაქტიკულად 140 რეისი ხორციელდებოდა 37 მიმართულებიდან, რაც არის კიდევ ერთხელ ამბობ ბათუმის აეროპორტში მსგავსი არაფერი არასოდეს არ მომხდარა და 62%-იანი ზრდა, ეს არ არის არც 10 და არც 15%-იანი ზრდა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთხელ ამბობ ზოგადად საერთაშორისო ვიზიტორებზე როცა ვსაუბრობ თქვენ იცით რომ ჩვენ მხოლოდ ჩვენი ქვეყნის იმ საზღვრებზე გვაქვს საუბარი, რომლითაც აჭარაში შემოდიან ჩვენი ტურისტები და ვიზიტორები, ვინ შემოდის თბილისიდან და ქუთაისიდან, ამას ჩვენ სხვა კვლევის მაჩვენებლით ვამბობ და სხვა ტიპის მეთოდოლოგიით ვიკვლევთ. შესაბამისად მე მინდა გითხრათ რომ ეს არის მილიონზე მეტი ვიზიტორი, რომელიც აჭარაში შემოვიდა მხოლოდ სარფიდან, აეროპორტიდან და ასე ვთქვათ პორტიდან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მატება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ბათუმის აეროპორტისთვის ეს იყო აბსოლუტურად წარმოუდგენელი მაჩვენებელი და ამას თითოეული მოქალაქე გრძნობდა. ბატონ სულხან, Skype-ის პრობლემის გამო, შევეცდები რომ არ ჩაგეჭრეთ საუბარში, რომ კარგად გაიგოთ კითხვა და შესაბამისად ვეცადოთ რომ იქნებ მივაწვინოთ ერთმანეთს ხმა ზუსტად. მე მინდა კითხოთ იმ სიახლესთან დაკავშირებით, რომელიც მომავალი წლისათვის რეკლამას უკავშირდება, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, მათ შორის საინფორმაციო სააგენტოები აქტიურად წერდნენ ამაზე. დაახლოებით 2 მილიონით გეგმავთ რომ სარეკლამო ბიუჯეტი გაზარდოთ და გარკვეული ნაწილი ამ ცვლილებებში არის ისიც, რომ იზრდება თარგეტ ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც გეგმავთ, რომ სწორედ სარეკლამო კამპანია აწარმოოთ. რა გახდა მიზეზი ამ გადაწყვეტილების, რა ცვლილებები არის კონკრეტულად დაგეგმილი, რომელ ქვეყნებში გეგმავთ ჩანაცვლებას და რას უკავშირდება ეს? ხომ არა მათ შორის იმ ფრენებს, რომელიც ბათუმში ასე აქტიურია? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თქვენ იცით, რომ ჩვენი დებულები ტურიზმის დეპარტამენტი ძირითადად ასე ვთქვათ, ვართ ორიენტირებული რეგიონის ცნობადობის გაზრდაზე, ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდაზე და ჩვენი ქალაქის ცნობადობის გაზრდაზე. ჩვენთვის ამ კუთხით თქვენ იცით, რომ იყოს 16 სამიზნე ქვეყანა, მათ შორის მე-17 იყო შიდა ტურიზმის მოტივირება და წახალისება. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ძალიან აქტიურად გვემოქმედა წელს და ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო პლატფორმები გამოვიყენეთ. მედია პლატფორმებზე შევაჩერებ ამ კონკრეტულ სიტუაციაში თქვენს ყურადღებას და ეს არის BBC, Euronews-ი და CNN-ი სამივეგან ერთად მიდიოდა ძალიან აქტიური, ძალიან მაღალი სამოქმედო რიტმის კამპანია და ესეც კი სეგმენტირებულად ჰქონდა. მაგალითად, ჩვენ BBC-ზე როცა კამპანიას აწარმოებდით, ჰქონდა დაკონტრაქტებული BBC არაბეთის, რომელიც არის ასევე ჩვენი სამიზნე ჯგუფები და BBC ევროპა. ასევე იყო კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა მათგანზე, როცა Euronews-ზე კამპანიებს ვაკეთებდით, იქაც კი იმენებზე ხდებოდა კამპანიის წარმოება, რომლებიც არის ჩვენი სამიზნე ჯგუფები და ეს ძალიან კონკრეტული კვლევის შედეგად ჰქონდა ბუნებრივია გაკეთებული. რაც შეეხება ახალ ქვეყნებს, თქვენ იცით, რომ ჩვენთვის პრაქტიკულად 2017 წელს უკვე ახალი ქვეყნები იყო ბალტიის ქვეყნები, ასევე გერმანია, პოლონეთი, საუდის არაბეთი, გაერთიანებული ემირატები. შესაბამისად, წელს ჩვენ ვფიქრობთ, რომ 2018 წელს რადგანაც ძალიან დიდი ინტერესი არის
დიდი ბრიტანეთის მხრიდან ერთი ქვეყანა, რომელსაც დავამატებთ, ეს იქნება დიდი ბრიტანეთი და მანამდე ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ოქტომბერ-ნოემბრის თვეში ლონდონში გამოფენაში მონაწილეობა, მანამდე კონკრეტულად საინფორმაციო სააგენტოებთან შეხვედრა, რომლებიც დაინტერესებულები არიან ჩვენ რეგიონით და ჩვენ მაქსიმალურად გავაკეთებთ იმისთვის, რომ მთავარი სტრატეგია, რაც არის ჩვენი ქვეყნის ტურიზმის და ეს არის მაღალგადახდისუნარიანი ტურისტი შემოვიყვანოთ ჩვენს რეგიონში და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად ჩვენ ამას მივყვებით ამ სტრატეგიას. და ვთვლით, რომ ეს ექნება ძალიან მნიშვნელოვანი თუ დიდი ბრიტანეთის ზოგადად დაფიქსირდა წარმატება ამ პრინციპის, ანუ აი სოციალურ ქსელს ალბათ თქვენც მიადონებდით, თუ ძალიან ბევრი წერდა იმასთან დაკავშირებით, რომ და კარგია, რომ ბევრი რუსი ტურისტი ყავს საქართველოში, ნამდვილად მისასალმებელი ფაქტია, მათ შორის იყო საუბარი სწორედ თუნდაც მომსახურების სფეროში ორიენტირებაზე ამ ქვეყნიდან ჩამოსული ტურისტების და რამდენად ვაღწევთ შედეგს, რომ იმას, რომ მაღალშემოსავლიანი ტურისტი ყავდეს თუნდაც მხოლოდ და ამ შემთხვევაში თქვენ გიქნებთ აჭარასთან დაკავშირებით და რა მაჩვენებლები გვაქვს ამ მიმართულებით ზრდაზე? ზოგადად კიდევ ერთხელ ძალიან დიდ ბოდიში ვიხდი, ძალიან ცუდად მესმის თქვენი და შევეცდები რაღაცნაირად გამოვიცნო, ასე ვთქვათ, თქვენი კითხვა, იმიტომ რომ სულ რამდენიმე სიტყვა მესმის. რაც შეეხება აჭარასთან დაკავშირებით, ჩვენი პირველი ხუთეულს გეტყვით, როგორც გამოიყურება, ეს არის თურქეთი, ეს არის აზერბაიჯანი, რუსეთი, ისრაელი, უკრაინა, ყველა მათგანი არის ბუნებრივია და სამიზნე ქვეყანა, სადაც ტრადიციულად მუშაობდით და ძალიან გაზრდილი არის ასევე ევროპელების მხრიდან ინტერესი და ჩვენი ასევე მთავარი ინტერესი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი გადახდისუნარიანი ტურისტი შემოვიყვანოთ რეგიონში და მათ შორის ბუნებრივია ამ კონკრეტულ სიტუაციაში ევროპულ ბაზრებზე ვაკეთებთ აქცენტს და მათ შორის გაერთიანებულ ემირატებსა და საუდის არაბეთზე, რომელიც ასევე ჩვენი სამიზნე ჯგუფები არის და სამიზნე ქვეყნები არის. მთავარი კიდე რაც მინდა უბრალოდ არ გამომჩეს კონკრეტულად ბიუჯეტთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ვზრდით მომავალ წელს, ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილება, საპროგნოზო ბიუჯეტი არის ბუნებრივია, მაგრამ აჭარის მთავრობაში მინდა გითხრათ, რომ ტურიზმთან დაკავშირებით აბსოლუტურად ამას ძალიან პოზიტიურად ვიტყვი და ძალიან დიდი ლობისტები არის, ისევე როგორც ქვეყნის ხელისუფლებაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ადამიანებს ესმოდეთ ზუსტად თუ რას ნიშნავს ქვეყნისთვის ტურიზმი და შესაბამისად ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ბიუჯეტი იმ სახით იქნება მიღებული, რომელიც სახითაც წარვადგინეთ. ერთ-ერთი მთავარი, ასევე რაც ამ ბიუჯეტში დევს, არის ის, რომ ჩვენ შევქმნათ ხანგრძლივადიანი 2018-25 წლების რეგიონის განვითარების სტრატეგია. ეს არ იქნება მხოლოდ დეპარტამენტის განვითარების სტრატეგია, ან მხოლოდ მარკეტინგული ან საკომუნიკაციო სტრატეგია. ეს იქნება ზოგადად რეგიონის ტურიზმის და განვითარების სტრატეგია, მათ შორის რომელიც მოიცავს ასევე მარკეტინგსაც, სამიზნე ჯგუფებსაც, ინფრასტრუქტურასაც, რაც არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩვენი რეგიონისთვის, ასევე პროდუქტებსაც, სერვისებსაც, ეს იქნება ყველაფერი ერთად და ამ კუთხით ჩვენ გეგმავთ ძალიან აქტიურად ვითანამშრომლოთ როგორც ქართველ ასევე უცხოელ ექსპერტებთან წარმატებული მაგალითები გამოვიყენოთ ამისთვის. თქვენ იცით, რომ იმერეთის და კახეთის მარკეტინგული კამპანიის წარმოება დაიწყო და უკვე საქართველოში ტურიზმის და ეროვნულ ადმინისტრაციამ და ეკონომიკის სამინისტრომ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მსოფლიო ბანკთან ერთად და ჩვენ ამას ბუნებრივია მივესალმებით, ასევე იქნება ზუსტად გაკეთებული აჭარის რეგიონის სტრატეგია, რომელიც საკუთარ თავში უკვე და ასე ვთქვათ, უფრო მულტიფუნქციური იქნება და ძალიან ბევრ რამეს მოიცავს. რეგიონს ექნება სტრატეგია და 18-25 წლების ჩვენ ზუსტად გვეცოდინება საით მივდივართ, რატომ მივდივართ, რა არის ამ ყველაფრის, თუმცა კიდევ ერთხელ დღესაც ბუნებრივია სტრატეგიის გარეშე არ მუშაობთ, მაგრამ ეს იქნება ძალიან კონკრეტული წონადი დოკუმენტი, რომელიც იქნება ბუნებრივია შემდგომ სავალდებულო და დარწმუნებული ჩვენ ამას წარუდგენთ შემდგომ აჭარის მთავრობას, როგორც აჭარის მთავრობის საქვეუწყებო დეპარტამენტი და დამტკიცების შემდგომ ეს იქნება უკვე რეგიონის ოფიციალური და ტურისტული სტრატეგია და ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ამის შემდგომ ძალიან ბევრი რამ გაადვილდება. კიდევ ერთხელ ჩემი აზრი, როცა მეკითხებიან ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას, მაინც ვამბობ, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სერვისებთან ერთად და არის რეგიონში ინფრასტრუქტურის და საკითხები, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ 2019 წლის ბოლოს პრაქტიკულად დასრულებული იქნება და ზღვის მიღმაზოლი, რომელიც იყო ჩვენი დეპარტამენტის სტრატეგიის მთავარი ნაწილი
კონკრეტულად 2018 წლიდან რომ ჩვენ 2017-2018 წლიდან ჩვენ აქტიური კამპანიები დაგვიწყო და მინდა გითხრათ რომ მთის მიმართულებით, სოფლად ტურიზმის მიმართულებით, ეკოტურიზმის მიმართულებით ყველა ეს ლოკაცია რომელიც ჩვენ გვაქვს და სადაც კვლევებს ვახდენთ 120% არის ტურისტების რაოდენობა გაზრდილი. თქვენ იცით რომ ჩვენ ამ კუთხით გადავიღეთ არაერთი ვიდეო რგოლი და თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმის რომ ამას ყველაფერს აჩვენებთ. ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ ისინი მაქსიმალურად ინფორმირებული იყვნენ თუ რა ხდება. დიდი სიამოვნებით გავაცნობთ ასევე მაყურებელს იმ სტრატეგიის შესახებ დოკუმენტსაც, რომელსაც თქვენ ამ შემთხვევაში აანონსებთ და ნამდვილად დიდი სიამოვნებით ვისაუბრებთ მომავალში თქვენთან ერთად ამ სტრატეგიასთან დაკავშირებით. თუმცა კიდევ ერთ თემაზე გვინდა რომ ჩვენ ძლიერი მხარეები მიმოვიხილეთ ამ წელს კარგი მაჩვენებლების შემდეგ საუკეთესო მაჩვენებლების შემდეგ პრინციპში შეგვიძლია ასეც დავარქვათ რეკორდული მაჩვენებლების შემდეგ თუმცა ალბათ არის სუსტი წერტილებიც რომლისთვის ყურადღების დათმობითაც კიდევ უფრო გავზრდით ტურისტთა ნაკადს თქვენს რეგიონში რა არის ეს სუსტი წერტილები და როგორ აპირებს დაუპირისპირდეს მას თქვენი უწყება მათ დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი და მთავარი გამოწვევა. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის სერვისები და საფასო პოლიტიკა. სერვისებს რაც შეეხება ჩვენს 2018 წლის ბიუჯეტში პრაქტიკულად 200%-ით უზრდით სერვისებთან დაკავშირებით ჩვენს ბიუჯეტს და მაქსიმალურს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ძალიან ბევრი ყვების ობიექტი და ასევე განთავსების ობიექტი გადამზადდეს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ ეს საკმარისი არ იქნება. აქ არის საკანონმდებლო რეგულაციებზე საუბარი, რომელებიც ასევე რეგულაცია ცოტა ისეთი ხმამაღალი სიტყვა არის, მაგრამ მე მაინც გავავიყენებდი ამას და ვიტყოდი, რომ ყველგან ასე ვთქვათ ტურიზმი რაღაც ტიპის რეგულაციებში არის მოქცეული და ჩვენ ამას აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი ვამზადებთ ბუნებრივია საკანონმდებლო ინიციატივის დონეზეც, რომელიც სავარაუდოდ 2017 წლის ბოლოს იქნება დასრულებული და 18 წელს უკვე დასაწყისი ჩვენ საჯარო განხილვებს დავიწყებთ ამ ყველაფრის. კარგის რომელ იპოსტასებს შეეხება ეს რეგულაციები? რეგულაციები ფასებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვამბობ ცოტა უფრო ესეთი მძიმე სიტყვა არის საფასო პოლიტიკას განსაზღვრავს ბაზარი და ამაში მკაფიოდ ვერ ჩაერევა სახელმწიფო, მაგრამ აქ რეგულაციების ალტერნატივა არის мотивация, საგადასახადო პოლიტიკა და შეიძლება ამასთან დაკავშირებით ვისაუბროთ ჩვენ და კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი მზად გვექნება უკვე სადღაც წლის ბოლოსთვის. ასევე პრობლემური და საკითხი არის სერვისები, რომელზედაც კიდევ ერთხელ ვამბობ ძალიან აქტიურად მუშაობთ, მაგრამ მე გავიმეორებ და როცა ხვდები ტურისტულ სექტორში ჩართულ ადამიანებს ამ ბიზნესით დაკავებულ ხალხს ვეუბნები, რომ მხოლოდ ტურიზმის დეპარტამენტი სახელმწიფო ამას ვერ გაწუდება, ბუნებრივია მთავარი საკითხი, მათ შორის საფასო პოლიტიკისას და სერვისებთან დაკავშირებითაც არის ის, რომ არასოდეს არ იყო აღქმული ჩვენი რეგიონი როგორც 4-ვე სეზონზე საინტერესო მიმართულება. შესაბამისად, მოქალაქეები, ვინც ამ ბიზნესში იყვნენ ჩართულები და არიან დღესაც ჩართულები, ცდილობენ რომ ამ 2 თვის, 3 თვის ზაფხულის აქტიური სეზონის განმავლობაში ამოიღონ მთელი ფინანსები, რომელიც ჩადებენ ტურიზმში. ტურიზმი არის ძალიან ცოცხალი ორგანიზმი, ის წლების განმავლობაში ვითარდება და ეს არ არის ბიზნესი, შეიძლება ერთ დღეში ჩადო თანხა და მეორე დღეს რაღაც უკან ამოიღო. შესაბამისად, უბრალოდ აი ამ სისტემური გააზრება არის ამის სწორად საჭირო და სახელმწიფომ რაც უნდა გააკეთოს ამ კონკრეტულ სიტუაციაში, რაც ჩვენ ვაკეთებთ, ყოველდღიურად რასაც ვაკეთებთ, არის ის, რომ 4-ვე სეზონზე მიმზიდველი გავხადოთ ჩვენი რეგიონი, რომ მოქალაქეებს არ კონდეს განცდა იმის, რომ რაღაც ერთ თვეში დაუშვათ და არ მინდა ეხა უტრირებაში ჩაუმერთვას, მაგრამ ის პროდუქტი, რომელიც ღირებულებაც არის ლარი, დაუშვათ გაიყიდოს 7 და 8 ლარი. ბუნებრივია საფასო პოლიტიკა კიდევ ერთხელ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორც უნდა ვილაპარაკოთ პოზიტივზე, ასევე სუსტი წერტილები რა არის, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ წარმატება არ გვექნება. და რახან ვინაიდან რეგულაციებზე ჩამოვარდა საუბარი, აქვე ამას წინათ იყო საუბრები სათამაშო ბიზნესის სფეროს მეტ რეგულაციაზე. ჩვენ ვიცით, რომ ბათუმში ადგილობრივი შემოსავლების მესამედი დაახლოებით არის სწორედ ამ ბიზნესის მოსაკრებლებიდან. თუ ხართ თქვენ საქმის კურსში, თუ ჩაგაყენეს თქვენ საქმის კურსში ამის შესახებ, რაიმე ტიპის კონსულტაცია
ინოვაციები თუ მიდის თქვენთან და მაინტერესებს სხვა საზღვრისპირა რეგიონებზეც აგრეთვე რომელთაც დიდი წილი შემოსავლის მოსაკრებლიდან აქვთ და თქვენ რა პოზიცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ აი ტოპ 5 ქვეყანა წეღანად ჩამოთვალეთ კიდევ ამყარებს ამ ეჭვს, იმიტომ რომ ყველა ამ ქვეყანაში აკრძალულია სათამაშო ბიზნესი და დიდი ნაკადი ადამიანები სწორედ ამ მიზნობრიობით სტუმრობს ბათუმს. დღეს სათამაშო ბიზნესი ძალიან აქტიურ როლს ასრულებს ტურიზმი, იმიტომ რომ სასტუმროები, რომლებშიც არიან განთავსებული, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კაზინოები, ძირითადი დატვირთვა არა სეზონურ პერიოდზე მოდის ზუსტად კაზინოებზე. შემოსავლების მხრივ თვითმმართველობის ერთ-ერთი მთავარი შემოსავლები არის მოსაკრებელი, ბუნებრივია რომ თითოეული სათამაშო მაგიდიდან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ და კითხვაც უდად გავიგონეთ რეგულაციებთან დაკავშირებით ამას ბუნებრივია აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი თავისუფლებამოსილების გაცდება მაშინ თუ ამაზე იმუშავებს, იმიტომ რომ ეს ჩვენ არა, უბრალოდ კონსულტაციის დონეზე თუ იყო, როცა აი დისკუსია დაიწყო პარლამენტში, სიტყვაზე პოლიტიკოსები გამოვიდნენ, ხელისუფლების წარმომადგენლები და ამ თემაზე საუბარი დაიწყეს, თქვენთან კონსულტაცია თუ იყო, თუ უთხარით თქვენ რომ ეს მაგალითად აი 4 სეზონის ტურისტული ნაკადისთვის რისკენაც თქვენ მიდიხართ, დამღუპველი იქნებოდა პირდაპირ ვთქვათ. ჩვენთან კონსულტაციები არ ყოფილა, ჩვენ ამ თემაზე არ გვისაუბრია და ჩვენ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი და აქტიური ლობირებით რაღაც კონკრეტული სეგმენტების მიმართ ბუნებრივია და არ გამოვირჩევით, იმიტომ რომ ეს ჩვენი საქმეა, ჩვენ ზოგადად ტურიზმის ლობირებით ვართ დაკავებული და არა მხოლოდ ლობირებით, არამედ სერვისების და პროდუქტების გაუმჯობესების კუთხით მუშაობთ. ჩვენი რეგულირების სფერო კიდევ ერთხელ ეს არ არის, ეს არის საქართველოს პარლამენტის ეკონომიკის სამინისტროს და მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის რეგულირების სფეროს გახლავთ ეს ყველაფერი. თუ მეკითხებით იმას, რომ მნიშვნელოვანი მოთამაშე არის თუ არა ბიზნესში, პასუხობთ, რომ ის არის მნიშვნელოვანი მოთამაშე, ჯერ ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები არ ყოფილა, თუ ნებისმიერ ბუნებრივია ტურისტულ თემასთან დაკავშირებით საკითხი იქნება, ჩვენ მზად ვართ ბუნებრივია ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში და ჩვენი უფლებამოსილების ფარგლებში და ამ ყველაფერში და ბუნებრივია ჩავერიოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ არ უყურებთ აჭარას მხოლოდ როგორც ან სათამაშო ბიზნესის დაინტერესების დესტინაციას, ან კონკრეტულად რაღაც მხოლოდ ზღვას, ჩვენ ზღვის მიღმა ზოლითაც აქტიურად ვარ დაკავებული, სამთო-სათხილამურო კურორტების, ანუ ძალიან ბევრი კუთხით გვინდა რომ წარმოვაჩინოთ ჩვენი რეგიონი და შესაბამისად ამ კონკრეტულ საქმეზე ესე ფოკუსირებულები ჩვენ ბუნებრივია არ ვართ, კიდევ ერთხელ ჩვენ არ გქონია ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები. დიდი მადლობა. სულხან ღლუნტი, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. წარმატებას ვუსურვებთ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს, აჭარას და რა თქმა უნდა იმ ტურისტებს ვუსურვებთ, რომ კარგად დაისვენ და გაერთონ აჭარაში, რომლებიც ამ მიმართულებას ირჩევენ და იმედი მაქვს, რომ სულ გვექნება შესაძლებლობა, რომ ისეთ შედეგებზე ვისაუბროთ და ისეთ პროცენტულ ზრდაზე, როგორიც მაგალითად დღეს გქონდა. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზე გვაქვს, თუმცა იქამდე გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი უნდა ვნახოთ და გავიგოთ, როგორ იქნება მომდევნო უქმეები, როგორ შეიძლება დაგვეგმოთ ჩვენი დღე. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. ოქსფამისა და მისი პარტნიორი ორგანიზაცია ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანას მიერ ევროკავშირის დაფინანსებით მიმდინარე 4 წლიანი პროექტი ეროვნული სასურსათო უსაფრთხოების სტრატეგიის სრულყოფა და მცირე ფერმერების მხარდაჭერა სამხრეთ კავკასიაში, რომელიც საქართველოსა და სომხეთს მოიცავდა, გუშინ დასრულდა. პროექტის დახურვაზე ის ანგარიში იყო წარდგენილი, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში განხორციელებულ აქტივობებსა და პროექტის შედეგების მდგრადობის უზრუნველსაყოფად გადადგმულ ნაბიჯებს მოიცავს. ექსპო ჯორჯიაში უხსტუმრიანობა იყო საქმიანი დილის მაყურებლებისთვის მოკლე რეზუმირებია. ბას კი ჩვენი სტუმრის გამველით ლევან დადიანი, ოქსფამის საქართველოს სოფლის მეურნეობისა და სასურსათო უსაფრთხოების პროგრამის მენეჯერია დღეს ჩვენი სტუმარი. ხო სწორად გუშინ დასრულდა, ხო რამდენიც არ ვიცოდით და ეთერში გავარკვიეთ, რომ დღეს გვეგონა იყო ეს შემაჯამებელი შეხვედრა, მისთვისაც ბოდისუხდით მაყურებელს. ძირითადი მიგნებები შეგიძლიათ გითხრათ რა იყო ამ ფორუმზე, რაზე ისაუბრეთ, რა თემები იყო წამყვანი და რა სამომავლო პერსპექტივები იკვეთება. მშვიდობის, გმადლობთ მოწვევისთვის და ინტერესისთვის. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ საქართველოს როგორც ახალგაზრდა დემოკრატია თავისი 25 წლიანი არსებობის მანძილზე გარკვეულ გამოწვევებს აწყდებოდა და აწყდება ეხლაც და გარკვეული თვალსაზრისით იმ საერთო პროგრესის ფონზე, რომელიც იკვეთება, ვთქვათ, ევროპასთან დაახლოების მიმართულებით, ვთქვათ, ეკონომიკაში გარკვეული გამოცოცხლებით და ასე შემდეგ, იგი ჯერჯერობით მაინც მოწყვლად ქვეყანად რჩება ეკონომიკური თვალსაზრისით და განსაკუთრებით სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით. თვითონ ეს პროექტი საკმაოდ არატიპიური პროექტი გახლავთ, იმიტომ რომ ის მთლიანად მიმართულია პოლიტიკაზე ზეგავლენის მოსახდენად, ანუ ის გულისხმობს როგორც კვლევებს, ასევე მთავრობასთან კონსულტაციებს, სამოქალაქო საზოგადოებასთან კონსულტაციებს, გარკვეული საზოგადოებრივი აზრის მობილიზების ღონისძიებებს, პლატფორმების განვითარებას, სადაც შესაძლებელია რომ საზოგადოების სხვადასხვა ფენები, მთავრობა შეხვდეს ერთმანეთს და პოლიტიკური დიალოგი გამართოს ამ ძალიან საჭიროებო საკითხებზე. აი, ეს არის დაახლოებით მთლიანობაში, რასაც წარმოადგენს პროექტი. და რაც პროექტმა გაარკვია, ჩვენ გუშინ ძალიან კონკრეტული პოლიტიკური გზავნილები დაუტოვეთ საზოგადოებას, თუ იქნება ინტერესი, მე შემიძლია ეს გზავნილები გავიმეორო. აქაც პირველი საკითხი ეს გახლავთ სასურსათო უსაფრთხოების კანონის მიღების საკითხი. პროექტის მეშვეობით შემუშავდა ეს კანონ პროექტი, დღეს ის გახლავთ კანონ პროექტი, ანუ საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც შესულია პარლამენტში. და ჩვენ უახლოეს პერიოდში ველოდებით, რომ ის აგრარული კომიტეტის ხდომაზე განიხილება და იმედი გვაქვს, რომ ამ პლატფორმაზე შევძლებთ კიდევ ერთხელ წინ წაწევას ამ საკითხის, ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი გახლავთ ის, რომ თქვათ, მცირე ფერმერების მხარდაჭერის კუთხით პოლიტიკის ორიენტირებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები დაიდო და ერთ-ერთი უმთავრესი რეკომენდაცია გახლავთ, ამას ჩვენ დიდი ხანია ვიმეორებთ, მათ შორის თქვენს ეთერშიც ერთხელაც იყო შემთხვევა, როდესაც ეს გავიმეორეთ, ეს არის ის, რომ საგრანტო დაფინანსება კაპიტალზე წვდომის კუთხით უნდა გაიზარდოს მცირე ფერმერებისა და კოოპერატივებისთვის. ტენდენცია ზოგადად ზრდადია, საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა არის. ჩვენ ვადევნებთ თვალყურს 2013 წლიდან, როდესაც ეს ასიგნებები ამ მიმართულებით დაახლოებით 5-ჯერ არის გაზრდილი, თუმცა მწირი ბაზიდან გამომდინარე ეს ზრდა კიდევ არასაკმარისია და მან უნდა შეადგინოს საშუალოდ ასიგნებამ, უნდა შეადგინოს 20-25 მილიონი ლარი მაინც. წლიურად ამ მიმართულებით ეს მეორე ვთქვათ ესეთი გზავნილი. მესამე გზავნილი ზოგადად დარგის მართვის სისტემასთან დაკავშირებით, კოორდინაციის სისტემასთან დაკავშირებით, უვნებლობის საკითხების მოგვარება, სავაჭრო საკითხები, ანალიზი, მონიტორინგის საკითხები პოლიტიკისა, ამ მიმართულებით კიდევ ძალიან ბევრი გამოწვევებია და შესაბამისი ასიგნების გარეშე ქვეყანა ამას ვერ მიაღწევს. ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო ბიუჯეტში სოფლის მეურნეობაზე ასიგნებებმა, ხვედრით
მაგალითმა წილმა მინიმუმ 10% მაინც უნდა შეადგინოს დინამიკაში. აი ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი. გარდა ამისა, სახელმწიფოს უნდა გააჩნდეს უნარი, რომ მოახდინოს სასურსათო უსაფრთხოების მდგომარეობის ქვეყანაში მუდმივი მონიტორინგი. ამ თვალსაზრისით ეს არის სისტემური საკითხი და ეს არ მოიცავს ერთ კონკრეტულ უწყებას, ეს უნდა იყოს უწყებათა შორისი კოორდინაციის მიმართულებით გადასადგმელი ნაბიჯები. აი ეს კიდევ ერთი გზავნილი. შემიძლია კიდევ გავაგრძელო ეს სია, მაგრამ მე მგონი მოვიცავი ძალიან მნიშვნელოვანი. თემას და იმედი მაქვს, რომ პარალელურად თან შევეხებით კი, მიუხედავად იმისა, რომ 4 წლიანი პროექტი დასრულებულია, ის იქნება გააგრძობადი. ამ ნაწილზე ძალზედ ვისაუბრებთ, რა შედეგები დატოვა, თუმცა მანამდე მინდა გკითხოთ, და ელი თუ არა, რაც კანონ პროექტია, იმას კანონის საქართველოს სომხეთზე მინდა გკითხოთ, ორი ქვეყანას მოიცავდა ეს პროექტი, რა მსგავსებებია ამ ნაწილში და რამდენად ერთი და იგივე გამოწვევები იყო და რამდენად ერთნაირად მოხერხდა, რომ ორივე მხარეს დაძლეულიყო ის პრობლემა და ერთ და იგივე შედეგები ქონოდა, მიუხედავად იმისა, რომ ერთიან პროექტს წარმოადგენდა ის და სწორედ ამ შედეგების გათვალისწინებით მინდა მის განგრძობადობაზეც გითხრათ, რა დარჩა იმისათვის, რომ მომავალში ჩვენთვისაც მოსაკითხ თემებად მოვინიშნოთ. ორი მეზობელი ქვეყნის გამოწვევები თითქმის იდენტურია, მდგომარეობაც ამ კუთხით თითქმის იდენტურია. ორ პარამეტრში გამოვყოფთ იმას, რომ სომხეთი გვასწრებს ჩვენ ერთი ეს გახდა. მიუხედავად იმისა, ჩვენ რაღაც ვალდებულებებს, მათ შორის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების გათვალისწინებით მაინც ანუ ამ ვალდებულების გათვალისწინებით ვცდილობთ, რომ დავეციოთ ის მაინც. წარმადობით რო გვასწრებთ ეს აი ესეთი მოსავლიანობას გულისხმობ პირველ რიგში, მოსავლიანობას გულისხმობ, რა თვალსაზრისითაც ვთქვათ, იქ წინსწრებას აქვს ადგილი და მეორე მომენტი იმპორტ ჩანაცვლების მიმართულებით, აი მაგალითად ისეთი პარამეტრი, როგორიც არის ხორბალი, პური, თუკი ჩვენ ვართ ავედით 18%-მდე კარგი მოსავლიანობის გამო, სომხეთის მაჩვენებელი გახლავთ 36%. თქვათ აი ამ მიმართულებით, ანუ ძირითადი საკვები პროდუქტის თვალსაზრისით ის ნაკლებად იმპორტ დამოკიდებულია, ვიდრე ჩვენ სხვა პოზიციებში მდგომარეობა მეტნაკლებად იდენტურია. ისიც უნდა ითქვას, რომ კანონის სასურსათო უსაფრთხოების შესახებ ჩარჩო კანონი სომხეთში ჯერ კიდევ 2004 წელს იქნა მიღებული. თვითონ ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის მომენტი ძალიან საინტერესო საკითხია იმდენად, რამდენადაც მეზობლობის და მიუხედავად პოლიტიკური ვექტორი ორ ქვეყანას მკვეთრად განსხვავებულია. შესაბამისად, სავაჭრო რეჟიმებიც გარკვეული თვალსაზრისით განსხვავებულია, იმიტომ რომ ჩვენ მიმართება გვაქვს DCFTA-ის ფარგლებისკენ, სომხეთს აქვს ევრაზიული კავშირისკენ და ჩვენთვის ახლა როგორც ქვეყნისთვის ჩვენ წარმოვადგენთ ძალიან მნიშვნელოვან კვანტს სომხეთისთვის, რომ ამ ევრაზიულ კავშირთან ურთიერთკავშირი დაამყაროს. ეს მოიცავს გარკვეული თვალსაზრისით ვაჭრობის ინტენსიფიკაციის პოტენციალს, მეორე მხრივ პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე გარკვეულ რისკებსაც. ასევე სოფლის სასურსათო უსაფრთხოებასთან მიმართებაში. ახლა ორი ქვეყნის თანამშრომლობის საკითხები ძალიან კარგად დაისვა პროექტის ფარგლებში შარშან ჩატარებულ საერთაშორისო კონფერენციაზე, როცა სომხეთის სოფლის მინისტრის მოადგილე იყო ჩამოსული და გარკვეული კონსულტაციები გაიმართა. ანუ ერთი წლის წინანდელი ამბავი ახსენეთ თქვენ და ანუ ამ ერთ წლის განმავლობაში და საამაოდ ანუ რა დედლაინ თარიღები იყო დასახელებული იმისათვის, რომ აი შედეგები მივიღოთ ამ თანამშრომლობის ნაწილში, თუნდაც ამ ორ ქვეყანაზე. იცით რა, პროექტი იმდენად ორ ქვეყანას შორის მაკრო თანამშრომლობის საკითხით არ იყო დაინტერესებული. ანუ რადგან ახსენეთ, იმიტომ გკითხეთ, ანუ რადგან მაშინ იყო კონკრეტული სტრატეგია და გეგმა. ეს ჩვენ შევქმნით გარკვეული პლატფორმა, სადაც ეს ორი მთავრობა ერთმანეთს შეხვდა სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად. იყო ორმხრივი შეხვედრებიც. ეხლა ამის შესახებ მე რამე დედლაინზე დეტალური ინფორმაცია არ მაქვს, ალბათ უკეთესი იქნება თუ სამინისტროს გკითხავთ. ამ მიმართულებას, თორე ჩვენს მხრიდან იყო ფასილიტაცია, რომ რეგიონალური ხედვა გამომუშავებულიყო სასურსათო უსაფრთხოებასთან მიმართებაში და მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ საშუალო შედეგებია ამ მხრივ ურთიერთთანხმობასთან დაკავშირებით ორ ქვეყანას შორის. მე ძალიან გამიკვირდა თქვენც ახსენეთ ახლახანს მოსავლიანობაში რო გვისწრებენ, ამაზე აი ესეც ქონდა კვლევა მომზადებული და ჯავახეთშიც კი დათვალა, რომ ჯავახეთში მაცხოვრებელი ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები და 1/13 მეც შემოსავალს ღებულობენ იმისგან, რაც საკეთებენ, ვიდრე ქართველი გლეხები. ანუ თუ არ ვწდები შინამეურნეობაზე 800 ლარს აჭარბებდა ეს შემოსავალი. რა განაპირობებს ამას?
ამას განაპირობებს რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ერთი არის თქვათ ინოვაციის მიღების მზაობა, ეს ერთი მომენტი, ზოგადად ეს დაკავშირებულია უნარიანობასთან და ცოდნასთან, ეს ერთი. მეორე, ინფრასტრუქტურაც ძალიან ღარიბად არის ჩვენთან განვითარებული, რომ წვდომა უზრუნველყოს, თქვათ, ხარისხიან სარგავ თუ სათესლე მასალაზე. ანუ ეს ბაზარიც კარგად ფორმირებული არ არის. გარდა ამისა კიდევ ჩვენი მეურნეები ძირითადად თქვათ სათესლე ბაზასთან მიმართებაში საკუთარ თავზე არიან დამოკიდებულები. მათ არ ეძლევათ საკმარისი თქვათ კონსულტაცია თუ რა მიმართულებით სადეძებონ, როგორ ეძებონ, თვითონაც შეიძლება შინაგანად ძველი ფორმაციის ინერციით არ აქვს საკმარისად გამომუშავებული ეს უნარჩვევა, რომ ისინი დამოუკიდებელი მეწარმეები არიან, რომ ისინი არიან კერძო მესაკუთრეები და ასე შემდეგ. ეს გამოწვევებია ზოგადად ქვეყნისთვის და ამ მიმართულებით ახლა პროექტის მიზანი იყო, რომ ორიენტირები მიეცა ყველა დაინტერესებული მხარისთვის, მათ შორის მთავრობისთვის, რა მიმართულებით ეფიქრა აი ამ კონკრეტული თვალთახედვიდან გამომდინარე, რომ პოლიტიკის მთავარი ფოკუსი პროექტის ფარგლებში გახლავთ მცირე მეწარმეები. მცირე ფერმერები. აი ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამეა გასაკეთებელი. ელით თუ არა, რომ პარლამენტი მიიღებს იმ კანონს, რომლის პროექტით შესთავაზეთ ახლა? გამომდინარე პროცესიდან, რაც ამ კანონ პროექტმა გაიარა, ეს არ იყო რაღაც სადღაც დახურულ კაბინეტში შექმნილი დოკუმენტი. ამ დოკუმენტმა გაიარა ძალიან ბევრი საჯარო კონსულტაცია, როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, ასევე აკადემიურ წრეებთან, ასევე სამოქალაქო საზოგადოებასთან. ფაქტიურად ჩვენ ამ პროექტის სახით გვაქვს პროდუქტი წელიწადნახევრიანი განგრძობადი კონსულტაციების პროცესის. ეხლა ყველა წინაპირობა არის უზრუნველყოფილი იმისთვის, რომ თქვათ, ჯეროვნად იქნას ეს აღქმული, იმიტომ რომ პარლამენტის გარკვეული წარმომადგენლებისთვისაც ცნობილი იყო ამ კანონ პროექტის შინაარსი, მათთანაც შედგა გარკვეული კონსულტაციები წინასწარ. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ამ გამჭვირვალე რეჟიმში, დემოკრატიულ რეჟიმში გვექნება საშუალება, რომ ჩვენი პოზიციები ვამტკიცოთ უკვე პარლამენტს შიგნით. ასე რომ აი ველოდებით აი ამ შესაძლებლობას. ჩვენ თქვენთან მივატანოთ ამ ყველაფერს, და დარწმუნებული რომ ბევრ საინტერესო სიახლეს შემოგთავაზებენ, მათ შორის იმ სასწრაფებზე, რომელიც ოქსფამის დახმარებით იყო შეთავაზებული კანონმდებლები და არა მხოლოდ. ლევან დადიანი, ოქსფამის საქართველოს სოფლის მეურნეობის და სასურსათო უსაფრთხოების პროგრამის მენეჯერი გსტუმრობდა საქმიანი დილაში. მადლობა მას საინტერესო ინფორმაციებისათვის და იმ მუშაობისთვის, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში იყო გაწეული. პროექტ სტარტაპ საქართველოს ერთ-ერთი გამარჯვებულია. ესე ჯეონიუ სტილი, რომელიც ინოვაციური დიზაინის დეკორატიულ აგურებს აწარმოებს და სწორედ მას გაგაცნობთ ახლა. როგორც კომპანიის დამფუძნებლები საქმიანი დილასთან ამბობენ, მსგავს ბიზნეს მსოფლიოში ანალოგი არ ჰყავს. ჯეონიუ სტილის წარმომადგენლებს კი იდეა საკპატენტშიც აქვს დაპატენტებული. კომპანიამ პროექტ სტარტაპ საქართველოს დახმარებით 40,000 ლარის ოდენობის თანხა მიიღო, რომელიც მათ წარმოებაში ჩადეს. დეტალები ნინი ლონგურაშვილის და დადო დვალის სიუჟეტში ვნახოთ. სტარტაპ საქართველოს დამწყების საწარმოების სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ერთ-ერთი გამარჯვებული ბენეფიციარია ინოვაციური დიზაინის დეკორატიული აგურის წარმოება, რომლის პროდუქტი გამოიყენება გარე ფასადისა და ინტერიერისათვის. პროექტის ავტორის განცხადებით, მათ ასევე შეუძლიათ დაამზადონ ნებისმიერი ფორმის დეკორატიული აგური, როგორცაც მომხმარებელი შეუკვეთავს. ჯეონიუ სტილი ფაქტიურად რაც მას შემდგომ რაც სტარტაპ საქართველოს გამივიღეთ და ფინანსება ფაქტიურად 1 წელია უკვე ბაზარზეა. მიმდინარეობს უბრალოდ ჩვენი პროდუქციის გაცნობა მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ იმდენად ინოვაციურია და იმდენად თემატურად განსხვავებული არსებული პროდუქტების, თუნდაც მსგავსი პროდუქტებისგან, რომ უნდა დამატებითი მუშაობა რეკლამის და PR-ის კუთხით, რომ გავაცნოთ მომხმარებელს, იგივე დიზაინერებს, რომ რაში და როგორ უნდა გამოიყენონ. რაც შეეხება უშუალოდ ხარისხს, ტექნოლოგიურად ეს იმდენად დახვეწილი პროდუქტია, რომ ყველანაირი პირობები იქნება, ეს ყინვა, სიცხე, ნესტი და ასე შემდეგ, ყველაფერზე დატესტილი გვაქვს. დამწყების საწარმოების ხელშეწყობის პროგრამას მთავრობის ინიციატივით საპარტნიორო ფონდი და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ერთობლივად ახორციელებენ. როგორც შეპესე ჯეონიუ სტილის დამფუძნებელი რომეო ცინაძე ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, პროექტის ინოვაციურობა მდგომარეობს იმაში, რომ გამოყენებულ დეტალებს ანალოგი არ გააჩნია. ჩვენთან ჯეონიუ სტილში წარმოებს ინოვაციური დეკორატიული ფილები, რომელიც მსგავსი სოფლიოს ბაზარზე არ მოიძებნება. არის ჩემი მოგონილი, ესე ვთქვათ, გამოგონება, მაქვს დაპატენტებული საკპატენტში. და ესე ამ ინოვაციაში იგულისხმება ჩარჩო ზოგადად, რომელშიც ვდებ ნებისმიერ ლამაზ, მოსაწონ
ნივთებს, მაგალითად, ყავის დეკორაციას ჩაუსვავთ, ყავის, ბეწვის, არკის, მსგავსი მომხმარებლის მიერ შეგვიძლია ექსკლუზიური შევკეთած გავაკეთოთ. პროგრამაში მონაწილეობისას დეკორატიული აგურის პროექტმა თავიდანვე მოწონება დაიმსახურა. პროექტ სტარტაპ საქართველოს მიერ შეპესე ჯეონიუს სტილში ინვესტიციის ჯამურობა 40,000 ლარია. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ საიუბილეო მე-10 ეკონომიკურ ფორუმზე, რომელიც უკვე დასრულებულია. 2017 წლის ფორუმის სახელწოდებით პროგრესული ქალაქები ორიენტირებული იყო იდეების და წარმატებული პრაქტიკების გაზიარებაზე, ადგილობრივ მართლობაში მოქალაქეთა ჩართულობის გაძლიერების ნაწილის გათვალისწინებით. ორდღიანი ფორუმის განმავლობაში კი მონაწილეებისგან თბილისმა მიიღო რეკომენდაციები, გაიმართა კონსულტაციები კონკრეტულ პროექტებზე ქალაქის განვითარებისათვის, როგორც ეკონომიკური, ასე ურბანული და გარემოს განვითარების მიმართულებით. ფორუმის დასასრულს კი მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმის წარდგენად შედგა. სწორედ ამ გეგმასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად. შეტილტუეტი EBRD-ის მთავარი ეკონომისტია, საქმიანი დილის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თარგმანში დაგვეხმარება გოგა ასკურავა, მადლობა მას ამისთვის. და პირველი, თავად ფორუმს როგორ შეაფასებდით, როგორი არის თქვენი შთაბეჭდილებები? I think that the forum overall was great. რომ საკმაოდ მაღალ დონეზე ჩატარდა. First of all, it was how well organized it was. მაღალ დონეზე გახდათ ორგანიზება. ეს ეხება მონაწილეებს, ეხება ტექნიკურ მხარეს. Very inspiring for me საკმაოდ see and experience all the საინტერესო latest thinking. ენთუზიაზმის აღძვრელი ფორუმი იყო, როდესაც მუშაობდით ურბანულ განვითარებაზე. სხვადასხვა მიმართულებების სიღრმეებს ვაანალიზებდით თანამედროვე აზროვნების თვალსაზრისით აი მიმართულებით. სახელწოდებაში იყო მწვანე ქალაქი. თბილისს ამ მიმართულებით საამაყო ბევრი არაფერი აქვს. ჩვენ ვიცით, რომ ევროპის ქალაქებში დაახლოებით 30-დან 50 კვადრატული მწვანე საფარი მოდის ერთ სულ ადამიანზე, ხოლო საქართველოში ეს მაჩვენებელი არის 3-დან 5 კვადრატულ მეტრამდე თბილისში. როგორ შეიძლება ამ დრამატულად ცუდი მდგომარეობის ეფექტურად გამოსწორება, ისე რომ ბიზნესი არ დაზარავდეს? Yes, greening of Tbilisi is very important. ძველი თბილისი გამწვანებით დავიწყებთ. ეს სერიოზული საკითხია და გამოწვევა. გუშინ რაზე ვსაუბრობთ, ეს გახლავთ ახალი კონცეფცია, ეს გახლავთ მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმა, სიღრმისეული შეფასების მექანიზმი, არსებული გარემოს დაცვითი გამოწვევებისა და ეს გახლავთ ასევე საუკეთესო სტანდარტები. საერთაშორისო საუკეთესო სტანდარტები, რომლებიც გვანახებს იმ მიმართულებას, მიგვითითებს იმ სფეროებზე, სადაც თბილისში არ აუშავს მდგომარეობას და სადაც მძიმეა მდგომარეობა. და აღნიშნული დოკუმენტი მნიშვნელოვანი დოკუმენტი გახლავთ, იმიტომ რომ ყოვლის მომცველი მიდგომებია მასში ჩადებული სხვადასხვა მიმართულები. სადაც კი შესაძლებელია გამწვანების ნაბიჯების გადადგმა და აღნიშნული ყოვლის მომცველი დოკუმენტის პრიზმით შეგვიძლია სხვადასხვა ინიციატივების, პოლიტიკების, ნაბიჯების სინერგია ვიხილოთ. და ამ დოკუმენტს ასევე შეუძლია შექმნას კომუნიკაციისთვის პლატფორმა, რომ თბილისში ძიმე მდგომარეობა შერბილდეს, შემდეგ გამოსწორდეს. უკეთესი ეფექტის მოტანა, რასაც საერთაშორისო დონორების მობილიზაციას, მათი ყურადღების მიპყრობას შეიძლება უმადლოდეთ. ასევე ეს ეხება ევროპის განვითარების და რეკონსტრუქციის ბანკს, თავრობის მათ შორის დახმარებისათვის, თუმცა მაინტერესებს რა შედეგს ელოდებით თქვენ, როდესაც დაელოდებოდით, როდესაც ამ დოკუმენტზე მუშაობა დაიწყო, რა იყო სამიზნე ამ ყველაფრისათვის, რა გინდოდათ, რომ თბილისისათვის ამ შემთხვევაში ყოფილიყო შემდეგი ეტაპი?
to urban development in general. Urbanული განვითარების საკითხი ზოგადად და გარემოს დაცვითი is complex. სფერო, საკმაოდ კომპლექსური. It has to be pursued step by step. So it's not like მიმართულება გახდათ ნაბიჯ მიუყვებით ამ გზას. ესე სცენარი ვერ იმუშავებს რომ ამ მოხსენებიდან ჩვენ მივიღებთ საოცრებებს და როგორ გამწვანდება ქალაქი თავისი. A list of proposed აღნიშნული ნაბიჯების ჩამონათვალს თავად. პრიორიტეტებს განსაზღვრავს, იმიტომ რომ არსებობს შეზღუდვები. თუმცა გეგმა რეალისტური დოკუმენტია და გამოყოფილია ძირითადი მიმართულებები, რომელიც უნდა იქნას მოცული. წარმატება ან დოკუმენტის წარუმატებლობა, რა თქმა უნდა, დიდად დამოკიდებული იქნება როგორც პოლიტიკურ ვალდებულებებზე და ასევე სურვილზე. რომ მოხდეს აღნიშნული დღის ეს რიგის შესრულება ადვილი საქმე ნამდვილად არ გახლავს. თბილისში სატრანსპორტო საცობები ნამდვილად αδვილი მოსაგვარებელი თემა არ გახლავს. Address that challenge, you also will have to make decisions which will be unpopular among შესაძლებელია არაპოპულარული გადაწყვეტილებების მიღებაც გახდეს საჭირო, მაგალითად radical or kind of comprehensive reforms. მანქანების მესაკუთრეების წრეში სხვადასხვა სფეროების წარმომადგენლებისთვის შეიძლება იყოს არასასიამოვნო. მეორე მიმართულებას გახავთ ფინანსების მობილიზაცია, რომელიც დამოკიდებულია როგორც ქალაქის ფინანსურ შესაძლებლობებზე და ასევე რამდენად შეძლებს ქალაქი დონორების ფინანსების ან სხვა წყაროებიდან ფინანსური სახსრების მომძიებას და ჩვენ ასევე ვთვლით, რომ ზემოთ აღნიშნული გეგმა, რომელიც ქალაქის ხელისუფლებამ შექმნა EBRD-სთან თანამშრომლობის საფუძველზე, საკმაოდ სერიოზული პოტენციალის მომცველია, ჩვენ პარტნიორის როლში გამოვდიოდით და რა თქმა უნდა, ყოველმხრივ დახმარებას აღვქვავდით პროექტს, ტექნიკური, ფინანსო დახმარებით, რეფორმების სტიმულირებით, იმისთვის, რომ მიღწეულ იქნას მდგრადობა და გახორციელდეს სხვადასხვა მწვანე ინიციატივები, რომელიც უკავშირდება ამ პროექტს, რომ გამოვყოთ რა იქნება ეს მიმართულებები და როგორ გამოიყურება ჯამში ამ დოკუმენტის მიხედვით ეტაპები უკვე ჩამოთვალეთ პრინციპში ეს განვითარება. About the action plan itself. სამოქმედო გეგმაზეა საუბარი, როგორც მივხვდი. არსებობს რამდენიმე მიმართულება, რომლებიც have to be prioritized. პრიორიტიზაცია საჭიროა. I think public transport. მაგალითად, საჯარო ტრანსპორტი. Congestion. This is not important only from საზოგადოებრივი ტრანსპორტის საკითხი მოსაგვარებელია, რომელმაც უნდა შეიტანოს წვლილი ქალაქის ქუჩების განპირობებში. და ეს არა მხოლოდ ამ აქედან გამომდინარეა საინტერესო, არამედ ეკონომიკური ფუნქციის თვალსაზრისით ძალზე მნიშვნელოვანია. რატომ? იმიტომ რომ სიტუაცია უარესდება ყოველ წელს და სცენარი, რომელიც გულისხმობს, არაფერი არ უნდა გაკეთდეს. თქვენს ალბათ ხვდებით, სად მიიყვანს ქალაქს და ამიტომაც ძალზე მნიშვნელოვანია Then there are other areas. პრიორიტეტის თვალსაზრისით სატრანსპორტო პრობლემას მიმართოთ. ასევე მნიშვნელოვანი მიმართულებებია ის, რომ is adequately წყალი was mentioning about the lack of green space. წყლის საკითხი, ჩამდინარე წყლების საკითხი იყოს მოგვარებული. მწვანე სივრცეები თქვენ ბრძანეთ ასევე ამისი ხედვა მომავლის პარკები გაშენება the report itself is meant or the plan the green city action plan მოხსენებაში as a recurring document მწვანე ქალაქის გეგმა გულისხმობს განახლებას as they have been planned and implemented მისი დაგეგმა და რეალიზაცია იქნება რა თქმა უნდა შემდგომი ანალიზის საფუძველზე, რათა გადაიდგას ხანგრძლივი ნაბიჯები, რათა ეს დოკუმენტი იქცეს ხანგრძლივ ცოცხალ დოკუმენტად და მაქსიმალურად უნდა მოხდეს მისი მორგება
დაგეგმარების შემდეგი რაუნდების. რეალისტურია ამ კონცეფციის განხორციელება, რომელიც მიიღეთ, თუნდაც გრძელვადიან პერსპექტივაში უკვე არსებული ქალაქი იძლევა თუ არა ამის საშუალებას. We should be honest that there are many very good intentions, but with success. მრავალი გეგმა დაიწერა But this plan ძალზე კეთილი განზრახვებით, მაგრამ not overly ambitious. It's ambitious. არ ეწიათ მათ რეალიზაციის ეტაპი, ეს გახლავთ ამბიციური, მაგრამ ალბათ რეალისტური გეგმა. მრავალი სხვადასხვა წინადადება შეჯერდა, ხარჯები გაანალიზდა და მოლოდინი და დაფინანსების პერსპექტივები თუ რამდენს მივიღებთ ქალაქის ბიუჯეტიდან, რამდენი შეიძლება ცენტრალური მთავრობის მხრიდან იქნას გამოყოფილი, ასევე საერთაშორისო ინსტიტუტების დაფინანსების წილი, რაც წარმოადგენს, ასევე კერძო სექტორის ჩართვა, რომელთან მხრიდანაც შეიძლება ინვესტიციები ჩაიდოს. აი ეს ყოველივე გეგმას რეალისტურს ხდის და EBRD-ის პარტნიორობა ამას ხაზს უსვამს. ჩვენი გამოცდილებით ფინანსური საშუალების მოზიდვით, კერძო ოპერატორებთან ერთად დონორთა ფონდების მობილიზაციის მიმართულებით ჩვენ გამოცდილება. გვაძლევს იმის მსმენას, რომ შანსები საკმაოდ მაღალია, რომ მწვანე ქალაქის გეგმა იმუშავებს. თლიანად ან ძალიან დიდი წილი ამ გეგმის წარმატების მაგალითი იქნება, რაც თავარია პოლიტიკური მხარდაჭერა ჭირდება ამ გეგმას პოლიტიკური ხელმძღვანელობის მხრიდან, რომ ამჟამინდელმა და მომავალმა ხელმძღვანელობამაც არ დაიშუროს ენერგია და პოლიტიკური ძალისხმევა. იმედი მაქვს, რომ თბილისის მთავრობას პრინციპში ამის პრობლემა არ იქნება. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის მხარდაჭერა, რასაც ფონდები გამოხატავენ და კიდევ ერთხელ მადლობა იმ მხარდაჭერისთვის, რომელიც მათი მხრიდან არის უკვე დაფიქსირებული. მადლობა სტუმრობისათვის, იმისათვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. შეტილ ტუეტი EBRD-ის მთავარი ეკონომისტი სტუმრობდა საქმიან დილაში. ჩვენ მცირე პაუზა გვექნება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. არასთვის ჯინსების მწარმოებელი 2 წლის განმავლობაში 1,700,000-იან ინვესტიციას ჩადებს გურიაში. სწორედ ამ პირობით გადაეცა კომპანიას ოზურგეთში, მეგრელიძის ქუჩაზე მდებარე 89,000 კვადრატულ მეტრიანი ტერიტორია, რომელშიც შედის მიწა და შენობები. ადგილზე საფეიქრო და ტექსტილის საწარმო გაიხსნება, სადაც არანაკლებ 2 მილიონი ერთეული ჯინსის ქსოვილის პროდუქციის გამოშვება უნდა მოხდეს. ამ თემაზე ჩვენ ვესაუბრებით მინდია გურგენიძეს, ოზურგეთი გარმენტის დირექტორის თანაშემწეს. მოგესალმებით ბატონო მინდია. მადლობა იმის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. რას აპირებთ და როდისთვის იწყება უკვე აქტიური სამუშაოები იმისთვის, რომ ოზურგეთს ახალი ქარხანა შეემატოს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ უკვე რამოდენიმე თვეა რაც კონსულტაციას გავდივართ ამ რეგიონში, როგორც თქვენთვის ცნობილია, უკვე შერჩეულია ეს ადგილი ჩვენ გუშინ უკვე ეკონომიკის სამინისტროში მოვაწერეთ ხელი აწარმოე საქართველოში პროგრამის ფარგლებში, რომელიდანაც გადმოგვეცა იქონება. ჩვენ უკვე ხვალიდანვე ვიწყებთ აქტიურ მუშაობას. დრო დავზოგოთ ამისათვის თუ იცით არის კოლეჯი ჰორიზონტი ოზურგეთის რეგიონში, რომელშიც საფეიქრო ხაზით არის რამოდენიმე კურსდამთავრებულები, მათთან გავდივართ კონსულტაციას, ასევე ტრენინგები გვექნება, სანამ ამ ფაბრიკაში მოხდება სრული დატვირთვით მუშაობა. მოგეხსენებათ, ეს არის ძველი ყოფილი ჩაის ფაბრიკა, იქ ჭირდება რესტავრაცია, რაც დროს
მონაკვეთში გაიწედება. რა დრო გაქვთ გათვლილი იმისათვის, რომ ყველა ეს წინასწარმოსამზადებელი სამუშაოები ჩაატაროთ, მათ შორის ინფრასტრუქტურა მოაწყოთ და ამავე პერიოდში მოხდეს გადამზადება იმ თანამშრომლების, რომლებიც აქ დასაქმდებიან. სწორედ მაგას აღნიშნავდი მე, ჩვენ დროს არ დავკარგავთ პარალელურ რეჟიმში მოხდება კოლეჯში გადამზადება კადრების და ამის პარალელურად იქნება ფაბრიკის რესტავრაცია, რომელიც დაახლოებით 2-3 თვეს გაგრძელდება. ჩვენ ფიზიკურად მაინც ვჭირდება გადამზადებისთვის 2-3 თვე, ასე რომ დროის ფაქტორში არანაირი დანაკარგი არ გვექნება. რომელი ბრენდების ტანსაცმელი შეიკერება ამ ფაბრიკაში წინასწარ თუ არის ცნობილი? კი, რა თქმა უნდა, ჩვენი დამკვეთები არიან მსოფლიო ბრენდები, Zara, Mango, Bershka, Massimo Dutti, Gucci, ну, რა 17 ბრენდული კომპანია არის ყველა ჩამოთვლას შედგება ფიზიკურად, რომელიც ევროპის ქვეყნებში ევროპის ქვეყნების ბაზარზე და იქ სადაც ამ ბრენდებს აქვს ქსელური მაღაზიები, იქ გაიყიდება ყველა პროდუქცია. იქნება თუ არა მათ შორის საქართველოს ბაზრისთვის გათვალისწინებული ეს პროდუქცია, ბრენდები, რომელიც თქვენ ახსენეთ, მათ შორის ძალიან პოპულარულია საქართველოში და ისინი ფლობენ საკუთარ მაღაზიებს დედაქალაქში, ნაწილი სხვა დიდ ქალაქებში, მაგალითად ბათუმში. კი, ოღონდ ბათუმში პირდაპირ გაყიდვი ჩვენთან არ იქნება, ჩვენ დამკვეთებს ვაწოდებთ ცენტრალურ ოფისებში და იქიდან ხდება გადანაწილება თავის ქსელურ მაღაზიებში. გასაგებია. რაც შეეხება იმ თანამშრომლებს, რომლებიც ფაბრიკაში იქნებიან დასაქმებულები, თქვენ გადამზადების ეტაპები ახსენეთ. ვის გეგმავთ, რომ შესთავაზოთ დასაქმება? იქნებიან ეს მხოლოდ ქართველები თუ რაიმე ფორმით გეგმავთ, რომ მათ შორის უცხოელი პარტნიორების დახმარებით ჩამოიყვანოთ ადამიანები, რომლებიც დასაქმდებიან? დიდ მადლობას ვახსენებ ასევე ოზურგეთის ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომელთაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ამ პროგრამაში ხელშეწყობისათვის, ასევე ცენტრალურ ხელისუფლებასაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის. ჩვენ მასში გვაქვს გაწერილი ყველა დრო, რომ მივიღოთ კადრები, დავიწყოთ მათი გადამზადება და გადამზადებაში თან ადგილობრივი პედაგოგებიც იქნებიან ჩართული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სერიოზული გამოზრდილი კადრები არიან. მაქსიმალურად შევეცდებით, რომ უცხოეთთან არ შემოვიყვანოთ კადრები, თუ რა თქმა უნდა დააკმაყოფილებენ ადგილობრივი პედაგოგები ამ მოთხოვნებს და დამატებით რა თქმა უნდა შემოვიყვან, იმიტომ რომ ცოტა სპეციფიკური მუშაობა მოუწევთ იქ. სულ სხვა სამკერვალო განათლება აქვს მიღებული, ჩვენ უფრო სპეციფიკური განათლება იქნება საჭირო, თუმცა როცა სფერო უცხო არ არის პედაგოგისთვის, ძალიან ადვილად აითვისებს და შეუძლიათ ადგილობრივი პედაგოგების დახმარებით მოახერხოთ ეს ყველაფერი. ჯამში რამდენი ადამიანი დასაქმდება, რამდენი გადამზადდება და საერთოდ რიცხობრივი გამოხატულება რა იქნება თანამშრომლების? თანამშრომლების ჯერჯერობით ჩვენ სრული ციკლს ვერ გადმოვიტანთ, იმიტომ რომ გამოცდილება საქართველოში უნდა მივიღოთ, ადგილობრივ ბაზარს უნდა შევეგუოთ, აქედან გამომდინარე ჯერჯერობით მოგვიწევს 300-დან 500-მდე ადგილობრივის დასაქმება. ოღონდ ჩვენ დაახლოებით 2 წლის ფარგლებში, 2 წლის შემდეგ 2000-ზე მეტი დასაქმებული გვეყოლება, რაც დაახლოებით $10 მილიონი ინვესტიციას ითვალისწინებს. ბატონო მინდია, თქვენ ოზურგეთის ადგილობრივი მთავრობა ახსენეთ, რატომ გადაწყდა ოზურგეთში ამ ფაბრიკის გაკეთება? რა იყო ის განსაკუთრებული პირობები, რაც ადგილობრივმა ხელისუფლებამ შემოგთავაზა და რა არის ბიზნესისათვის ამ შემთხვევაში მთავარი, ვთქვათ, კომფორტი, რის გამოც სწორედ აქ გაკეთდება ოზურგეთი გარმეთის ოზურგეთში ის რომ უძველესი დროიდან საფეიქრო ქალაქად არის აღიარებული, როგორც ჩვენ გვაქვს ესეთი მიდგომა, რომ არ გვექნება ზღვარი შეზღუდვა, რა თქმა უნდა, არასრულწლოვანი არ გულისხმობ, ზღვარი არ გვექნება ასაკობრივი ჩვენ აქ, ამიტომ ძალიან ძველი საფეიქრო ისტორიიდან გამომდინარე არსებობს საშუალო ასაკის და უფრო მაღალი ასაკის კადრები, რომლებიც არიან ნამუშევარი ამ სფეროში, მათი კონტინგენტის ჩვენთვის დასაქმება უფრო რეალური იქნება. ერთადერთი ყველაზე დიდი მიზეზი ის იყო, რომ ოზურგეთისთვის უცხოხილი არ არის ეს ბიზნესი, ეს სამუშაო. და ასევე იყო იქ აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში ძალიან კარგი პირობები, რაც საქართველოში სხვა ადგილებში საერთოდ არ გქონია ესეთი
ვარიანტი, პერსპექტივა, იმიტომ რომ ტერიტორია არის 99000 კვადრატმეტრი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და ეს დაახლოებით 40000 კვადრატზე მეტი სრული ციკლის განხორციელების შემთხვევაში მხოლოდ დახურული სივრცე გვჭირდება, რაც სხვა ადგილებში ესეთი სივრცე არ არსებობდა. და რა თქმა უნდა, ხელშეწყობას და თბილი მიღება ეს ყველაფერს ნიშნავს, ამას ზედმეტი ელაპარაკი, არ მინდა რომ ამაზე ძალიან რეკლამა გამომივიდეს, მაგრამ თვითონ კარგად იციან, ვინც იყო ჩართული ამ საქმეში და ესეც ჩანს, რომ ასე ორთვეში ასე სწრაფ ვადებში ახდება როგორც წესი დიდი ბიზნესის შემოსვლა. ჩვენ პირველივე დღეებიდან ვადევნებთ ამ ამბავს თვალს და უყურს. კიდევ ერთადერთი უმთავრესი მიზეზი ის იყო, რომ ჩვენ როცა გადავხედეთ საქართველოს დასაქმების გეგმას, გვინდოდა რომ ისეთ ადგილში ყოფილიყო დასაქმება, სადაც დასაქმების უფრო მცირე პერსპექტივა არსებობს. ბათუმში, თბილისში, ქუთაისში ესეთ ქალაქებში დასაქმების პრობლემა არ არის. გვინდოდა რომ ესეთ ადგილში დასაქმება მოგვეწყო, სადაც ნამდვილად ხალხსაც სჭირდებოდა და ჩვენც რა თქმა უნდა ჩვენთვისაც სასიხარულო და სასიამოვნო არის ესეთ ვითარებაში მუშაობის განხორციელება. რამდენად ჩვენთვის არის ცნობილი ამ პროექტს თურქი პარტნიორი ხელმძღვანელობს. არის თუ არა ოზურგეთი გარმენტი ერთადერთი კომპანია, რომელიც ამ შემთხვევაში ამანსი ორტეგას ბიზნესს უკავშირდება ზაარაზე, ბერშკაზე და როდესაც მას მოდუტიზე ვსაუბრობთ, მაგრამ ეს არის ერთადერთი საფეიქრო ქარხანა, რომელიც ოზურგეთში იქნება თუ თქვათ მეზობელ თურქეთში არის ამ კომპანიის წარმომადგენლობის სხვა ფაბრიკა. ჩვენ ფაბრიკა თურქეთში ორი ფაბრიკა გაგვაჩნია. ჩვენი პარტნიორი კომპანია არის ბაიკანლარ ტექსტილის სახით წარმოდგენილი, რომელიც შუამავალი არის ამ კომპანიებთან და როგორც გითხარით, ჩვენ სრულ ციკლს არ ვაწარმოებთ, ეხლა ხდება მხოლოდ საქართველოში რა თქმა უნდა უნდა აღვნიშნო, რომ ჯინსები მხოლოდ პირველად ჩვენთან შეიკრება, ჯინსების საფეიქრო არც არ არის საქართველოში. და ეს კომპანიები იქნება წარმოდგენილი საქართველოში ექსკლუზიურად, რა თქმა უნდა. რამდენი იქნება საწყისი წარმადობის მოცულობა? წინასწარ თუ იცით და რა პროცენტული ზრდა გაქვთ წინასწარ გეგმაში გათვლილი? წინასწარ გეგმაში ჯერ თავდაპირველად წლიური წარმოება ეს იქნება შიდა გადამუშავების რეჟიმით. ამიტომ მოცულობა ხა შეკვეთები ძალიან ბევრი გქონდა, ამან განაპირობა საქართველოში ბიზნესის განხორციელება, შეკვეთებიდან გამომდინარე მოხდა ეგ და დაახლოებით 2 მილიონზე მეტი ოდენობის შეკელვა მოხდება წლის განმავლობაში, ეს საწყის ეტაპზე, რასაც ვამბობ, შემდეგ განაჩენს მომდევნო წლის შემდეგ შესაბამისად მოახსენებთ, ეხლა ჯერ ვერ გავქით მაგას. გასაგებია, ამ 2 წლის განმავლობაში ამდენად ჩვენთვის არის ცნობილი 1,700,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდება. მე გისურვებთ, რომ კიდევ უფრო გაფართოვდეს ეს საინვესტიციო შესაძლებლობები, როგორც თქვენი, ასევე შესაბამისად ოზურგეთის. მადლობა იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ. ჩემგან პრინციპში ამოწურული არის თემა, მე მგონი. მე მაინტერესებს ახსენეთ ისევ დასაქმებულები, შეხედეთ ყველა რეგიონების მიხედვით, სად იყო ყველაზე ნაკლები დასაქმება. სად არის ეს პრობლემა. მაინტერესებს დემოგრაფიულად თუ ჩაუღრმავდით ამას, ანუ საშუალო რა ასაკობრივი კატეგორია გამოხატავს ინტერესს, ჯერ ეს ცალკე საინტერესოა, რომ ეს ახალი საქმე, ასე ვთქვათ, შეისწავლოს, დატრენინგდეს ამ მიმართულებით და ჩაერთოს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, დასაქმების სტატისტიკა ყველაზე სავალალო არის ახალგაზრდებში. და რა ინტერესი ახალგაზრდებიდანაც წამოვიდა თუ უფრო ასე ვთქვათ ასაკოვანი მსურველები არიან ის ასაკობრივი კატეგორია რაც ტრადიციულად ასოცირდება სამკერვალო საქმესთან. ჩვენთვის როგორც აღნიშნე ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ უპირატესობა რა თქმა უნდა ახალგაზრდებს ექნება, ოღონდ შრომის უნარიან საშუალო ასაკის მოქალაქეებსაც არ ექნებათ ნაკლები შანსი. უპირატესობას მხოლოდ მივანიჭებ პირველ რიგში კურსდამთავრებულებს ჰორიზონტში, რომელსაც აქვს გავლილი საფეიქრო ახალად მომზადებული რაღაც 2-3 წლის შიგნით. ეს ჩემთვის უფრო მისაღები არის. შემდეგ
განარჩენი იქნება ტრენინგების შედეგად მიღებული, რომელსაც არანაირად არ მივაქცევ ასაკს ყურადღებას. და იმ 1,700,000-იანი ინვესტიცია როგორ რას მოხმარდება ეს შეიძლება კატეგორიებად ჩამოვთვალოთ, ანუ მხოლოდ ამ თვითონ სამკერვალოს მომზადება აღჭურვას თუ არა კიდე რაღაც მიმართულებები საიდანაც მიდის ეს ფული? ეს ანუ საფინანსო ღირებული ნებისმიერი რამ რაც შეიძლება იყოს ღირებული ეს იქნება ინვესტიციის განხორციელებიდან დასაქმების აღჭურვის რესტავრაციის და ყველაფერს ეს მოიცავს 1,700,000 ეს არის მიზერული ეს არის უბრალოდ ძალიან ჩვენ თავდაპირველად ეს არ გქონდა ასეთი ისა გათვლა ასეთი მოთხოვნა თუ იქნებოდა ამიტომ ჩვენ 1,700,000 ფაქტურად პირველი 1 წლის განმავლობაში სამჯერ მეტი გვექნება ანუ ეს ვალდებულება პრინციპში არა თუ გადაფარვაზეა, არამედ იმდენად პატარაა, რომ რამდენიმეჯერ აღემატება, ისედაც გეგმაში გქონდათ, რომ რამდენიმეჯერ მეტი ყოფილიყო ინვესტიცია. არის საქართველოში პროგრამის ფარგლებში მოთხოვნის მინიმალური ზღვარი, რაც ეს უბრალოდ ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული, მე მაქსიმალურად ვეცდები რომ ეს სიზუსტეში მოვიყვანოთ, იმიტომ რომ ეს არის მინიმალური და ჩვენთვის ეს მარტივი არის ამ სიზუსტეში მოყვანა, რაც ჩვენი გათვლებით არის სამჯერ უფრო მეტი ინვესტიცია მოხდება, თანაც არა 2 წლის განმავლობაში, არამედ პირველი წლის განმავლობაში. ანუ დაახლოებით 4,5 მილიონზე საუბრობთ, რომ 1 წლის განმავლობაში დაიხარჯება გურიაში. გურიაში კი, მხოლოდ ეს პირველი ციკლის შესრულების ფარგლებში მოგეხსენებათ ჩვენი კომპანიის სრული ციკლი 4 ციკლისგან შედგება, რომელთაგანაც 1/4-ს ვასრულებთ ახლა, ამიტომ azt ვთქვი, რომ დაახლოებით $10 მილიონზე იქნება საუბარი და მისი მეოთხედი ნაწილის პირველ წლებში მოგვიწევს განხორციელება თქო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ნამდვილად კარგი ინფორმაციები მივიღეთ საქმიანი დილის დასასრულს. მინდია გურგენიძე, ოზურგეთი გარმეთის დირექტორის თანაშემწე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. პირველივე დღიდან ნამდვილად საინტერესო იყო ეს თემა ჩვენთვის და პირადად მე ძალიან მიხარია, რომ ეს არ აღმოჩნდა ის თემა, რომელიც დასრულდა უშედეგოდ ან რაღაცა გარემოებების გათვალისწინებით ჩაიშალა რაღაც მსგავსი და საუბრობთ კონკრეტულ შედეგზე და არც ისე პატარა თანხასთან დაკავშირებით. მოკლედ, ასეთი იყო. აქვე Forbes-ის საიტზე შეგიძლიათ მოწმოთ ამასი ორტეგა რომელ ადგილს იკავებს ცოტა Forbes-ის დავარეკლამოთ დამშვიდო მემშვიდობებით უკვე მაშინ ჯერ მე დავემშვიდობები გისურვებთ სასიამოვნო უქმებს და მაინც თუ გაბედა ამ უქმებმა იყოს უსიამოვნო გუგავამოვა მოგეჭოთ აი ასეთ ნოტაზე საქმიანად მაინც Forbes ისე შევერთები და თუ არ მოვიდა მაინც და მაინც გუგავა, მაშინ ისე Forbes-ი მიაკითხეთ საინტერესო ამბებს დააკითხოთ. შაბათ კვირას გექნებათ ამისთვის დრო. იქამდე შეგიძლიათ იფიქროთ, უყუროთ საქმიანი დილის შემდეგ ქალების ნარატივს, სულ რამდენიმე წუთში დაიწყება და არანაკლებ საინტერესო ეთერ შემოგთავაზებთ. გვანცალაღეცა და გიორგი საგაძე, რომელიც ახლა ამ ფორუმის პარალელურად, რომელსაც ქალების ნარატივი შემოგთავაზებთ, უძღვება. ჩვენ ორ შაბათამდე დაგემშვიდობებით და დღეს აუცილებლად უნდა უყუროთ ანალიტიკას ზუსტად 15 საათზე ლელი კვანჭილაშვილთან ერთად.